მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მინდა განსაკუთრებით მივესალმო ჩვენს აზერბაიჯანელ და სომეხ კოლეგებს, რომლებიც დღეს გვესწრებიან ამ მნიშვნელოვან კონფერენციაზე. მოგესალმებით საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებს, სამოქალაქო საზოგადოებას, ჟურნალისტებს. დღეს 26 ივნისი არის და ტრადიციულად, რა თქმა უნდა, აღვნიშნავთ წამების მსხვერპლთა მხარდაჭერის საერთაშორისო დღეს რეგიონალური კონფერენციით, სადაც ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გამოცდილების გაზიარებას მოვახდენთ ერთმანეთში. რა თქმა უნდა, მინდა ჩემი თანაგრძნობა და მხარდაჭერა გამოუცხადა ყველა იმ ადამიანს, რომელიც დაექვემდება რა წამებას და არასათანადო მოპყრობას. სამწუხაროდ საქართველოში ამ თვალსაზრისით ნამდვილად გვაქვს მძიმე გამოცდილება. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ გვახსენდება ის კონფლიქტები, რაც მოხდა საქართველოს ტერიტორიაზე და სწორედ ამ კონფლიქტების შედეგად დაზარალებული არაერთი ჩვენი თანამოქალაქე დაექვემდება რა წამებას თუ არასათანადო მოპყრობას. ასევე მძიმე გვაქვს გამოცდილება პენიტენციალურ სისტემაში წამების თვალსაზრისით 2012 წელს ყველა მიხილა კადრები, რომლებმაც წარმოაჩინა წამების, ასე ვთქვათ, რეალური მასშტაბები სამწუხაროდ საქართველოში. საბედნიეროდ გვაქვს ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯები წამების გამოვლენის პრევენციის თვალსაზრისით პენიტენციალურ სისტემაში ვფიქრობთ, რომ ნამდვილად არის გაუმჯობესებული მდგომარეობა, თუმცა კიდევ რჩება გამოწვევები, რაზეც ჩვენი წარმომადგენლები დღეს უფრო ვრცლად ისაუბრებენ. რა თქმა უნდა, წამება ეს არ არის მხოლოდ ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური ძალადობა. წამება ასევე შესაძლებელია იყოს ისეთ პირობებში განთავსება, ისეთ პირობებში ცხოვრება იძულებით, როდესაც პირობები ღირსების შემლახავი არის და არასათანადო არის და ამ თვალსაზრისით მე პირველ რიგში გამახსენდებოდა სურამის ფსიქიატრიული დაწესებულება. ჩვენ ყველა შეგვძრა იმ პირობებმა, რაც ვიხილეთ, რაც არსებობდა ამ დაწესებულებაში. მიუხედავად იმისა, რომ იქ განთავსებულ პაციენტებს ჰქონდათ უფლება და ისინი უნდა ყოფილიყვნენ განთავსებული სწორედ თერაპიულ გარემოში, სამწუხაროდ ჩვენ ვიხილეთ წარმოუდგენელი მასშტაბის, ასე ვთქვათ, პირობები, რომელიც ლახავდა მათ ღირსებას და სახალხო დამცველის აზრით ეს პირობები უახლოვდებოდა სწორედ წამებას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პირობები დროულად გაუმჯობესდეს. იმედის მომცემია ასევე ის, რომ ძალიან მალე უახლოეს დღეებში დაიხურება ნომერ მე-7 პენიტენციალური დაწესებულება, რასთან დაკავშირებითაც სახალხო დამცველი წლების განმავლობაში გასცემდა რეკომენდაციას ასევე არასათანადო პირობებთან და რეჟიმთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა მივესალმები იმას, რომ იქ განთავსებული პატიმრები, ასე ვთქვათ, გადავლენ გაუმჯობესებულ პირობებში და ჩვენ, ასე ვთქვათ, დავხურავთ ამ დაწესებულებას, რომლის პირობებიც ასევე იყო ღირსების შემლახავი. და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, პრევენციას. ამისთვის ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრს აკეთებს პრევენციის ეროვნული მექანიზმი, არასამთავრობო ორგანიზაციები, ის უწყებები, რომლებიც მუშაობენ წამების პრევენციაზე, თუმცა რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი და სახელმწიფო უწყებების თანამშრომლობა. ამ თანამშრომლობის გარეშე, რა თქმა უნდა, ჩვენ რეალურად ვერ მივაღწევთ იმ შედეგებს, რასაც გვინდა რომ მივაღწიოთ. ამიტომ იმედს გამოვთქვამ, რომ ამ მიმართულებით ჩვენი და ხელისუფლების თანამშრომლობა იქნება მჭიდრო და პროდუქტიული. კიდევ ერთხელ მინდა რომ გისურვოთ ნაყოფიერი დღე და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო პრეზენტაცია გველოდება და სიტყვა მინდა გადავცე ასევე ქალბატონ ცირაჭანტურიას, რომ მოგვესალმოს. მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონებო. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. ორგანიზაცია ციხის საერთაშორისო რეფორმას აქვს პატივი, რომ საქართველოს სახალხო დამცველის აპარატთან ერთად
დღეს უმასპინძლოს ამ რეგიონულ კონფერენციას, რომელიც ეძღვნება 26 ივნისს წამების ხელთა დაცვის საერთაშორისო დღეს, რომელსაც როგორც ქალბატონმა ნინომ აღნიშნა, ტრადიციულად აღვნიშნავთ როგორც სახალხო დამცველის აპარატი, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები, სამოქალაქო საზოგადოება და რა თქმა უნდა დღეს კიდევ ერთხელ გავიხსენებთ იმ ადამიანებს, რომლებიც სამწუხაროდ დაექვემდებარნენ ერთ-ერთ ყველაზე დიდ ბოროტებას ამ ქვეყნად, როგორც არის წამება ან არაადამიანური ღირსების შემლახავი მოპყრობა. და ამ მიმართულებით დღეს ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ მოვისმინოთ იმ მექანიზმების წარმომადგენლების მოხსენებები, რომელთა ყოველდღიური საქმიანობა არის სწორედ ამ ადამიანების დაცვა ასეთი წამების თუ არაადამიანური მოპყრობისაგან და ამ პრევენციაზე მუშაობა. ანუ საუბარი არის წამების პრევენციის ეროვნულ მექანიზმებზე, როგორც საქართველოში, ასევე სომხეთსა და აზერბაიჯანში, ასევე ჩვენ დღეს გვესწრებიან სომხეთიდან სტუმრები ციხეების საზოგადოებრივი მონიტორინგის ჯგუფიდან, რომლებიც ასევე განახორციელებენ დამოუკიდებელ მონიტორინგს პენიტენციურ დაწესებულებებზე. მინდა რა თქმა უნდა მივესალმოთ ჩვენს სტუმრებს, ასევე სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან. ჩვენ გვაქვს დღეს ძალიან კარგი საშუალება, რომ გქონდეს მოვისმინოთ ეს მოხსენებები სამივე ქვეყნის მონიტორინგის მექანიზმების წარმომადგენლებიდან, გქონდეს მსჯელობა, ანუ დღის პირველ ნახევარი დაეთმობა საქართველოს სახალხო დამცველის წამების პრევენციის და მონიტორინგის დეპარტამენტის 2017 წლის მოხსენებას და დღის მეორე ნახევარში გვექნება საშუალება, რომ მოусმინოთ ჩვენ სომეხ და აზერბაიჯანელ კოლეგებს. დღევანდელი ღონისძიება ტარდება ჩვენი ორგანიზაციის პროექტის ფარგლებში, რომელსაც მხარს უჭერს ნიდერლანდების სამეფო საგარეო საქმეთა სამინისტრო. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ. სამწუხაროდ ელჩი დღეს ამ ეტაპზე ვერ გვესწრება, იმიტომ რომ ერთ-ერთ უწყებაში ჩაინიშნა ელჩების შეხვედრა და მას იქ მოუწია წასვლა, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ დიდი მადლიერებით გვინდა აღვნიშნო ის შესაძლებლობა, რომელიც დღეს გვაქვს და რომელიც პროექტმა მოგცა, რომ გვემუშავა პრევენციის ეროვნულ მექანიზმებთან, ასევე მონიტორინგის ჯგუფთან და ეს ჩვენი ორგანიზაციისთვის არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, რადგან ჩვენ მიგვაჩნია, რომ პრევენცია წამების და არაადამიანური მოპყრობის შესაძლებელია პენიტენციური დაწესებულებების თუ სხვა თავისუფლების შეზღუდვის და აღკვეთის დაწესებულებების რეგულარული მონიტორინგით. და ჩვენი ორგანიზაცია დიდი ხანია უკვე მრავალი წელია მხარს უჭერს დაწყებული წამების წინააღმდეგ გაეროს კონვენციის ფაკულტატური ოქმის რატიფიცირების კამპანიით და შემდეგ უკვე უშუალოდ მონიტორინგის მექანიზმებთან მუშაობით და მათი მხარდაჭერით. როგორც ქალბატონმა ნინომ აღნიშნა, საქართველოს პენიტენციურ სისტემაში საკმაოდ მნიშვნელოვანი პროგრესი იქნა მიღწეული წამების დაძლევის კუთხით, რაც აუცილებლად უნდა აღინიშნოს, თუმცა სამწუხაროდ გარკვეული გამოწვევები ჯერ კიდევ რჩება, მაგრამ აი ამ პროგრესის ფონზე განსაკუთრებით შემაშფოთებელია, როდესაც ფსიქიატრულ დაწესებულებებში და სისტემაში ზოგადად ფსიქიკური ჯანდაცვის სისტემაში ადგილი აქვს ადამიანების ესეთ არაადამიანურ მოპყრობას და ზოგადად პირობები, რაც იქ არის ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით თუ სხვა თვალსაზრისით არის ძალიან შემაშფოთებელი და მე აუცილებლად შევუერთდები ქალბატონ ნინოს და ვიტყვი, რომ ეს დაუყოვნებლივ რეაგირებას და ყურადღებას საჭიროებს სახელმწიფოს მხრიდან. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ მოხსენებისათვის. მეც იმედი მინდა გამოთქვა, რომ დღევანდელი დღე იქნება საინტერესო ყველასათვის. და გისურვებთ წარმატებები. ეხლა სიტყვას გადავცემ ბატონ გიორგის სახალხო დამცველის მოადგილეს. მადლობა ცირა. თქმა უნდა დაგიდასტურებ ფსიქიატრიული დაწესებულებების მდგომარეობა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენთვის ნამდვილად იწვევს შეშფოთებას და რა თქმა უნდა ჩვენ ყველა ვთანხმდებით, რომ არაადამიანურ და დამამცირებელ მოპყრობას არ აქვს არანაირი გამართლება, მათ შორის არც რესურსების სიმწირე, რაც ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე სწორედ ფსიქიატრიულ დაწესებულებებთან მიმართებით, ამიტომ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავაერთიანოთ ძალისხმევა ამ თვალსაზრისით, ასევე სანამ გიორგის ასე თქვა შემოგვიერთდება დავამატებდი, რომ გარკვეული პროგრესი ნამდვილად გვაქვს პენიტენციალურ სისტემაში, თუმცა კვლავ გამოწვევას წარმოადგენს პოლიციელთა მხრიდან უფლებამოსილების გადამეტება თუ არა სათანადო მოპყრობის ფაქტები და ამ ფაქტების გამოძიება და სწორედ ამიტომ არის ის, რომ უკვე წლებია სახალხო დამცველი ითხოვს დამოუკიდებელი სადამოძიებო მექანიზმის შექმნას, იმიტომ რომ ჩვენ დაგვანახა პრაქტიკამ, რომ არსებული
გამოძიების, საგამოძიებო უწყებების ფარგლებში სამწუხაროდ ეფექტურად ვერ ხერხდება სწორედ არასათანადო მოპყრობის ფაქტების გამოძიება და ზოგადად წამების პრევენციისთვის, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობას პასუხისგებაში მიცემას ჩამდენი პირის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ამიტომ ჩვენი ერთ-ერთ მნიშვნელოვან რეკომენდაცია წამების პრევენციის თვალსაზრისით კვლავ რჩება დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნა. დიდი მადლობა. ეხლა გიორგის თხოვ სხვა განხორციელებულ საქმიანობაზე გაგვიზიაროს თავისი მოსაზრებები. მადლობა ნინო, მადლობა ცირა. მოგესალმებით ყველას და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას მობრძანებისთვის. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია დღეს წარმოვადგინოთ ჩვენი საქმიანობის ანგარიში და ზოგადად სხვადასხვა ჩვენი მიგნებები თქვენს წინაშე. მიხარია რომ თქვენი მხრიდან ესეთი დაინტერესებაა და ალბათ ეს იქნება ერთ-ერთი კაი საწინდარი იმის, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება საქართველოში წამების პრევენციით დაინტერესებული, მით უფრო ნაკლები შანსი ექნება რომელიმე ადამიანს მომავალში პოლიტიკოს თუ ნებისმიერ სახელმწიფო მოხელეს რაიმე ინსტიტუციური ხასიათი მიცეს. ჩვენ ქვეყანაში ძალიან სამწუხარო პრობლემა არის ის, რომ ბევრი სისტემური რეფორმა გვჭირდება, ბევრი ინსტიტუციური რეფორმა გვჭირდება და ეს იქნება საბოლოო ჯამში კარგი საწინდარი იმის, რომ მომავალში ავიცილოთ თავიდან არასათანადო მოპყრობა და სრულიად მინიმიზებული კონდეს. სახელმწიფოს აპარატი არის ერთ-ერთი ის უწყება, რომელიც აქტიურად არის ჩართული, ესე ვთქვათ, არასათანადო მოპყრობის პრევენციის საქმეში. პრევენციის ეროვნული მექანიზმი შექმნის დღიდან არაერთ, ესე ვთქვათ, ვიზიტს ახორციელებდა, არაერთი ღონისძიება განხორციელებული, უამრავი ვიზიტი ხორციელდება მათ მიერ ყველა სხვადასხვა დახურულ დაწესებულებაში. ერთის მხრივ შეიძლება ეს იყოს პენიტენციური დაწესებულებები, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი დროებითი მოთავსების იზოლატორები, ფსიქიატრიული დაწესებულებები, შესაბამისი ბავშვთა სახლები. ძალიან ფართო სპექტრი აქვს ჩვენ პრევენციის ეროვნულ მექანიზმს და ისინი ყოველდღიურ რეჟიმში თითქმის ყოველ მეორე კვირა, ყოველ მესამე კვირა სხვადასხვა ადგილებში არიან შესაბამისი ვიზიტის განხორციელების დროს და ესე ვთქვათ ძალიან დასაფასებელია იმდენი შეხვედრები, იმდენი მონიტორინგი, რომელიც ჩვენს მიერ ხორციელდება და მინდა დიდი მადლობა უთხრა პრევენციის ეროვნული მექანიზმის თითოეულ თანამშრომელს და რაც თავია მექანიზმის თითოეულ ექსპერტს, რომელიც ასევე ძალიან დიდ და ფასდაუდებელ საქმიანობას ეწევა, ესე ვთქვათ, არასათანადო მოპყრობის პრევენციის საქმეში. 2000 სანამ ამ რიცხვებზე დავიწყებ საუბარს, ჩვენი პრევენციის ეროვნული მექანიზმის ანგარიში შემდეგი კვირიდან ხელმისაწვდომი იქნება უკვე ვებგვერდზე, სადაც უკვე ყველანაირი ინფორმაციას ნახავთ იმის შესახებ თუ რა ვიზიტები განხორციელდა, რა იყო ძირითადი მიგნებები და იქ ხელმისაწვდომი იქნება ეს ანგარიში როგორც ქართულ, ისე ინგლისურ ენაზე. 2017 წლის განმავლობაში პრევენციის ეროვნული მექანიზმის ფარგლებში, ასე ვთქვათ, 8 პენიტენციურ დაწესებულებაში სულ ჯამში განხორციელდა 34 ვიზიტი, ფსიქიატრიულ დაწესებულებებში 9 ვიზიტი, მცირე საოჯახო ტიპის ბავშვთა სახლებში 9 ვიზიტი, რელიგიური კონფესიების ბავშვთა სახლებში 9 ვიზიტი, პოლიციის სამმართველოში 45 ვიზიტი, 19 დროებითი მოთავსების იზოლატორში ჯამში სულ 21 ვიზიტი განხორციელდა და ასევე 6 ფოკუს ჯგუფი გაიმართა შესაბამის ადვოკატებთან და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან. გარდა ამისა, პრევენციის ეროვნული მექანიზმის წარმომადგენლები ასევე აკვირდებოდნენ დაბრუნების ერთობლივ ოპერაციებს, ეს არის მიგრანტთა დაბრუნების პროცედურები, ალბათ ეს ამის შესახებ მედიიდან ხსმენიათ ან კონკრეტულად იცით ამის შესახებ და ამ ესე ვთქვათ დაბრუნების სხვადასხვა სპეციალურ ოპერაციას ჩვენი თანამშრომლები აკვირდებოდნენ და შესაძლო არასათანადო მოპყრობის ფაქტების დოკუმენტირების ან ზოგადად ესე ვთქვათ სისტემური აღწერის თვალსაზრისით ახდენდნენ სხვადასხვა საკითხებზე დაკვირვებას და ესე ვთქვათ მის ანგარიშგებას. ვიზიტის შემდგომი ანგარიშები, ეს არის ერთ-ერთი ის დოკუმენტი, რომელსაც პრევენციის ეროვნული მექანიზმი აქვეყნებს ხოლმე ყოველწლიურად. 3 ესეთი ანგარიში გამოქვეყნდა 2017 წლის განმავლობაში, ასევე 2 სპეციალური ანგარიში გამოქვეყნდა, ერთი ეხება ფსიქიკური ჯანდაცებულებათა პრივატიზაცია საქართველოში, მისი შეფასება, დასკვნები და რეკომენდაციები და ასევე შშმ პირთა უფლებრივი მდგომარეობა სახელმწიფო ზრუნვის დაწესებულებებში. გარდა ამისა, 4 ბიულეტენი ეს ტრადიციული ასე ვთქვათ, პრევენციის ეროვნული მექანიზმის გამჭვირვალობის ერთ-ერთი კარგი ინდიკატორია და ასევე ესეთი 4 ბიულეტენი გამოქვეყნდა, სადაც აღწერილია დეტალურად ყველა ის ვიზიტები, ყველა ის აქტივობები, რომელიც ჩვენ მექანიზმს გააჩნდა და მომავალში ფიქრობთ, რომ ეს ბიულეტენი უფრო ინფორმატიული და ასევე უფრო
მოკლე გავხადოთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ის ხალხი, რომელიც აგზანდებით დაინტერესებული ხართ ამ საკითხით, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტად დავზოგოთ თქვენი დრო, უფრო მეტად საკითხავდი, უფრო მეტად ინფორმატიული და მოკლე საკითხავდი დოკუმენტი გავხადოთ, რათა თქვენ მარტივად მცირე დროის ფარგლებში შეგეძლოთ გაეცნოთ იმის შესახებ ინფორმაციას, თუ რა საქმიანობას ახორციელებს პრევენციის ეროვნული მექანიზმი. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, პრევენციის ეროვნულმა მექანიზმმა მომზადა წლიური ანგარიში, რომელიც რა თქმა უნდა წინას ანგარიშო წელს შეეხებოდა. პრევენციის ეროვნულ მექანიზმს ერთი ძალიან კარგი, ისე ვთქვათ, პრევენციის ეროვნულ მექანიზმს ყავს თავისი საკონსულტაციო საბჭო, რომელიც არის ამ ესე ვთქვათ ერთეულის ძალიან კარგი საშუალება გამჭვირვალობისთვის. ალბათ ცირა, რომელიც PRI-ის წარმომადგენელია, ის არის ერთ-ერთი წევრი და ჩვენ ესე ვთქვათ სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან გვეხმარება ეს ერთეული ჩვენი საქმიანობის დაგეგმვის ფარგლებში. მასში არიან ის ხალხი, რომელსაც აქვს ძალიან კარგი ინფორმაცია სხვადასხვა მიმართულებით, მას ვაწვდით ჩვენი აქტივობების შესახებ ინფორმაციას, მათგან მოდის ძალიან კარგი უკავშირი და ეს არის ჩვენთვის ძალიან კარგი საშუალება იმის, რომ ჩვენი საქმიანობა უფრო მეტად საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულად წარმართოთ. როგორც მე ვახსენე, ჩვენ რამდენიმე შეხვედრა გავმართეთ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ესე ვთქვათ რეგიონში მომუშავე ადვოკატებთან. ეს არის კარგი საშუალება იმის, რომ ჩვენ დამატებითი ინფორმაცია წამოვიღოთ. ანუ პრევენციის ეროვნული მექანიზმი არ კონცენტრირდება მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ მოახდინოს ინფორმაციის წამოყება უშუალოდ მონიტორინგის შედეგად, არამედ ჩვენ შეიძლება მონიტორინგის ფარგლებში ფიზიკურად იმ მომენტში ვერ გადავაწყდეთ გარკვეულ იმ უფლებადარღვევის შესახებ ინფორმაციას, რომელიც რელევანტურია და ამიტომ ჩვენ გვინდა იმ ხალხისგან ინფორმაციის მიღება, რომელიც მუდმივად ადგილზე იმყოფება და რომელსაც მუდმივად აქვს ინფორმაცია პერმანენტულ რეჟიმში. შესაბამისად, ამ კუთხითაც ძალიან აქტიურად მუშაობთ და კონკრეტული ვიზიტი ისე არ ჩაივლის, რომ ეს კომპონენტი ცალკე არ იყოს, ესე ვთქვათ, გათვალისწინებული და ამ კუთხით ორგანიზაციებს და ადვოკატებს ცალკე არ შევხვდეთ. ძალიან კარგი დოკუმენტი არის, მე პირადად ძალიან მოხარული ვიყავი, როდესაც მომეცა ამ დოკუმენტის გაცნობის შესაძლებლობა, როდესაც ესე ვთქვათ, დავიწყე საქმიანობა სახელმწიფოს აპარატში, ეს არის წამების პრევენციის ასოციაციასთან ერთად ძალიან კარგი დოკუმენტი შემუშავდა, რომელიც ეხება MPM-ის, ესე ვთქვათ, რეკომენდაციების და ანგარიშების შემუშავების სახელმწიფო მეთოდოლოგიას. მასში გაანალიზებულია ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც მათი აზრით უნდა გამოსწორდეს ჩვენს მიერ, რომელიც ეხება ყველაზე ტექნიკურ საკითხიდან რომ დავიწყოთ და რომ გავაგრძელოთ მაშინაარსობრივ საკითხამდე, რაც ყველაზე კარგი არის და ესე ვთქვათ დასაფასებელი პრევენციის ეროვნული მექანიზმის თანამშრომლებს აქვს ძალიან კარგი მიმღებლობა, ძალიან მოხარულები არიან ამ ტიპის რეკომენდაციები და ჩვენ მომავალი წლიდან და წელსვე ვფიქრობთ, რომ აქტიურად დავნერგოთ ეს ესე ვთქვათ დოკუმენტი და გავითვალისწინოთ ის გარკვეული ანგარიშების თუ ესე ვთქვათ რეკომენდაციების შემუშავების პროცესში. ჩვენ პირველი მცდელობა ქონდა უკვე გარკვეული რეკომენდაციები ამ კუთხით ჩამოგვეყალიბებინა ესე ვთქვათ ჩვენ წლიურ ანგარიში, რომელიც 2000 წელს გამოვაქვეყნეთ მარტში და მომავალში უფრო მეტად გვინდა რომ ესე ვთქვათ ამ ქარგაზე ავაწყოთ ესე ვთქვათ ჩვენი სამომავლო საქმიანობა. კი ბატონო. გარდა ამისა, რამდენიმე ტრეინინგი გაიმართა, რომელზეც ახლა კონკრეტულ დეტალებზე არ შევალ. ესე ვთქვათ, ყველა ტრეინინგის მიზანი იყო, რომ მაქსიმალურად სპეციალური ინფორმაცია სხვადასხვა მიმართულებით მიეღოთ ჩვენ თანამშრომლებს, იმისთვის, რათა მათი მონიტორინგი უფრო მეტად, ესე ვთქვათ, უფრო მეტად გამხდარიყო, მეტად სიღრმისეული და ქონოდათ კონკრეტული ინფორმაცია სხვადასხვა საერთაშორისო სტანდარტების შესახებ. ჩვენი პრევენციის ეროვნული მექანიზმი ხშირად მიგვირს ხოლმე, იმიტომ რომ ამ ხალხს მართლა დატვირთული გრაფიკი აქვს, მაგრამ ასევე ერთ-ერთი კარგი შესაძლებლობა რაც არის, ისინი ძალიან ხშირად ესწრებიან სხვადასხვა თემატურ შეხვედრებს და მაგალითად ნიკა ძალიან ხშირად აქტიურად არის მოხსენებელი სხვადასხვა თემატური საკითხების გარშემო. ჩვენ ვცდილობთ, რომ ის მწირი გამოცდილება თუ როგორი გამოცდილებაც არის, მოდით ვთქვათ, თავმდაბლურად ვთქვათ, რომ მწირი გამოცდილება, ყოველთვის ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ვაჩვენოთ ყველას და ესე ვთქვათ, ის გაკვეთილები, რომელსაც ჩვენ ვისწავლეთ, ის მიგნებები, რომლებიც ჩვენ გვაქვს, ჩვენ ვცდილობთ ესე ვთქვათ, ყველას დავანახოთ. ეს ერთის მხრივ კარგი საშუალებაა, რომ რეფლექსია მოვახდინოთ და დავინახოთ სხვისგანაც მოვისმინოთ ინფორმაცია და გარკვეული საკითხების შესახებ ვიმსჯელოთ. მეორე მხრივ ეს არის კარგი საშუალება პრევენციის ეროვნული მექანიზმის სხვა, ესე ვთქვათ, ქვეყნის პრევენციის ეროვნული მექანიზმებისთვის, რომ მათ გარკვეული ინფორმაცია მიიღონ ჩვენი საქმიანობების შესახებ. ამგვარ სხვადასხვა ღონისძიებაზე, ესე ვთქვათ, მონაწილეობდა პრევენციის ეროვნული მექანიზმის წარმომადგენლები და წლის განმავლობაში ესეთი შეხვედრა არაერთი იყო.
გარდა ამისა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი თავისებურება რაც არის, ჩვენ ესე ვთქვათ, და რაც პრევენციის ეროვნული მექანიზმი გვაჩნია, რომ უფრო მეტ გაძლიერებას საჭიროებს და შემდეგი წლიდან ამაზე ჩვენ ვაპირებთ, ეს არის დიალოგი სახელმწიფო ორგანოებთან. ჩვენ ვხედავთ, რომ ესე ვთქვათ, გვაქვს ბევრი რეკომენდაციები, მაგრამ გვინდა ასევე, რომ ეს რეკომენდაციები უფრო მეტად იყოს შესრულებული და აღსრულებული. ამ კუთხით მომავალში ვაპირებთ აქტიურად უფრო მეტ დიალოგზე ვიყოთ შესაბამის სახელმწიფო ორგანოებთან. ჩვენ მთელი წლის განმავლობაში ბუნებრივია ქონდა სხვადასხვა დონის კომუნიკაცია საშუალო პრობაციის სამინისტროსთან და მომავალში ჩვენ ინტერესებში შედის, რომ უფრო მეტად მოვახდინოთ, ესე ვთქვათ, შესაბამისად უფრო მეტი კომუნიკაცია ქონდეს და მეტი მსჯელობა იმ რეკომენდაციებთან და მიგნებებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ ანგარიში არის ასახული. ეს არის მოკლედ ის კი, მადლობა ნიკა, რა თქმა უნდა. კი. მოვიწყდებოდა ჩემი ბრალია 2017 წლის დეკემბრიდან ერთი ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, მექანიზმი დაინერგა ბუნებრივია პრევენციის ეროვნული მექანიზმის ფარგლებში. ეს არის წლების განმავლობაში ალბათ ყველას გვესმოდა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს არ ეძლეოდა შესაძლებლობა შესულიყვნენ დახურული ტიპის დაწესებულებებში და იქ მოეხდინათ მონიტორინგი. ის დებულება, რომელიც და შესაბამის დოკუმენტი, რომელიც დამტკიცდა 2017 წლის დეკემბერში, მიზნად ისახავს იმას, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს ჰქონდეთ წვდომა, შესაბამისი პროცედურა არის განსაზღვრული, რომლის მიხედვითაც შესაბამისი ორგანიზაცია მიმართავს პრევენციის ეროვნულ მექანიზმს, ჩვენი საკონსულტაციო საბჭო იხილავს ამ პროექტს და მათი მოწონების შემთხვევაში შემდგომ საახალწლო აფორმებს კონკრეტულ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს, რომლის ფარგლებშიც მას მიენიჭება პრევენციის ეროვნული მექანიზმის სპეციალური რწმუნება და ამ რწმუნების საფუძველზე ხორციელდება მონიტორინგი. ჩვენ გქონდა შესაძლებლობა უკვე ერთი ამგვარი, ესე ვთქვათ, შესაძლებლობა უკვე გამოვიყენეთ და ამ ხუთშაბათს იქნება პირველი პრეზენტაცია, რომელიც სწორედ ამგვარი მონიტორინგის შედეგად, ერთობლივი მონიტორინგის შედეგად განხორციელდა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალში ეს მექანიზმი უფრო მეტად გაძლიერდება. გაძლიერდება იმისთვის, რომ ერთის მხრივ ძალიან რთულია პრევენციის ეროვნული მექანიზმისთვის, ეს არ არის ამოუწურავი რესურსი, ბუნებრივია ამ ხალხს ძალიან დიდი სეგმენტის დაფარვა უწევს და არის შეზღუდული რაოდენობის ხალხი, ამ შესაბამისი რესურსები ჭირდება. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები და სხვადასხვა საინიციატივო ჯგუფებიც აქტიურად იყვნენ ამ პროცესში ჩართული, ახდენდნენ შესაბამის მონიტორინგს და გარკვეულწილად ავსებდნენ იმ შესაძლო, ესე ვთქვათ, სფეროებს, რომლის მოცვასაც პრევენციის ეროვნული მექანიზმი ბუნებრივია 100%-იანად ვერასდროს ვერ მოახერხებს. ასე რომ იმედს ვიტოვებთ, რომ ეს მექანიზმი უფრო მეტად გაძლიერდება და უფრო მეტად მოახდენს, ესე ვთქვათ, უფრო აქტიურად დაინერგება მომავალში პრაქტიკაში. 2017 წელს ასევე ჩვენ გქონდა კარგი თანამშრომლობა სხვადასხვა დონორ ორგანიზაციებთან. ჩემთვის ცოტა სასაცილოა, იმიტომ რომ ის დონორი ორგანიზაციის წარმომადგენელი მე ვიყავი ერთ-ერთი, ეს არის ფონდი ღია საზოგადოება საქართველო. ესე ვთქვათ, ჩვენი მაშინდელი თანამშრომლობის შედეგად მე ვიტყვი, რომ ერთ-ერთი კარგი პროდუქტი მომზადდა, რომელიც ეხება ჯანდაცვის შესახებ საშუალებების დაწესებულებში, დაწესებულებში ჯანმრთელობის უფლების რეალიზების შესახებ კარგი კვლევა გვაქვს და ამ კვლევაში გაანალიზებულია ისეთი დეტალური ინფორმაცია, რომელიც ეხება სამედიცინო მომსახურებას, პატიმართა შესაბამის კმაყოფილების კვლევა და უამრავი სხვა კომპონენტია. ეს არის ერთ-ერთი იმ კვლევათაგანი, რომელიც მალე იქნება უშუალოდ ჩვენ მიგნებები უკვე საზოგადოებას გავაცანით და შესაბამისი ანგარიში უკვე ტექნიკურ რედაქტირებას და ტექნიკურ გაფორმებას გადის, რის შემდგომაც იქნება ხელმისაწვდომი როგორც ქართულ, ისე ინგლისურ ენაზე და ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე საამაყო და ესეთი ღირსშესანიშნავი კვლევა იქნება პრევენციის ეროვნული მექანიზმის ისტორიაში, რაც განხორციელებულა თავისი სიღრმისეულობის გათვალისწინებით. მე როგორც გითხარით, ჩვენი ანგარიში უფრო დეტალური, უფრო სიღრმისეული MPM-ის საქმიანობის შესახებ მომავალი კვირიდან იქნება ჩვენ ვებგვერდზე ორენოვნად ხელმისაწვდომი. ნებისმიერი კითხვის არსებობის შემთხვევაში მე ისევე როგორც ჩემი კოლეგები მზად ვართ უფრო დეტალური ინფორმაცია მოგაწოდოთ, დარწმუნებული ვარ თქვენთვის საინტერესო ბევრ დეტალს უშუალოდ ნახავთ თქვენ ამ ანგარიში, რომელსაც ჩვენ გამოვაქვეყნებთ და მომავალშიც უფრო მეტად გვინდა, რომ ჩვენი საქმიანობა უფრო მეტად გამჭვირვალე და საზოგადოებისთვის ანგარიშის ჩაბარების ფორმით მაქსიმალურად დეტალური იყოს მომავალში.
დღევანდელ პრეზენტაციას რაც შეეხება, ჩვენ რამდენიმე სეგმენტი გვაქვს, რომელსაც პრევენციის ეროვნული მექანიზმის ფარგლებში ვფარავთ. მე და ჩემი კოლეგა ბატონი ნიკა კვარაცხელია წარმოგიდგენთ დღევანდელ პრეზენტაციას იმ მიგნევების შესახებ, რომელიც ჩვენ პრევენციის ეროვნული მექანიზმის ფარგლებში გვაქვს. მე მოკლედ ვისაუბრებ შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში წამების პრევენციის კუთხით არსებულ მდგომარეობის შესახებ და იმ მიგნევებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს იდენტიფიცირებული ჩვენ წლიურ ანგარიში. შემდგომ ბატონი ნიკა ისაუბრებს იმ სხვა სეგმენტების შესახებ, რომელიც ასევე ჩვენ ანგარიში არის მოცული და რომელიც ასევე უფრო დეტალური და უფრო ვრცელი არის. პირველ რიგში, როცა შინაგან საქმეთა სამინისტროზე ვიწყებთ მსჯელობას, რა თქმა უნდა, უნდა ვახსენო ის მზაობა, რომელიც ბოლოდროინდელ პერიოდში იქნა გამოთქმული შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩვენი საპარლამენტო რეკომენდაციების შესრულების კუთხით. მოხარული ვარო არსებობს ძალიან აქტიური მზაობა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ საპარლამენტო ანგარიში არსებული რეკომენდაციები წელსვე იქნას გათვალისწინებული, ჩვენ რამდენიმე საკითხზე გვაქვს გარკვეული შეუთანხმებლობა, მაგრამ იმეც ვიტოვებთ, რომ ასევე ამ საკითხების გარშემოც იქნება შესაბამისი კონსენსუსი სამინისტროს წარმომადგენლებს და ჩვენ შორის. ჩვენ გარკვეული სტატისტიკური ინფორმაცია წარმოვადგინეთ დღესდღეობით. ესე ვთქვათ, ეს ინფორმაცია გვაქვს მიღებული შინაგან საქმეთა სამინისტროდან და სასჯელ აღსრულების და პრობაციის სამინისტროდან. ეს ეხება, ესე ვთქვათ, დაზიანებით შესახლებულ პირთა რაოდენობას, ანუ იმ პირთა რაოდენობა, რომლებიც ამ შემთხვევაში დაზიანებით არიან შესახლებულები. ეს სტატისტიკა საკმაოდ ბევრ რიცხვებს შეიცავს, მაგრამ მარტივი დაკვირვებითაც გამოჩნდება, რომ ესე ვთქვათ, ეს რაოდენობა, ანუ იმ პირთა რაოდენობა, რომლებიც დაზიანებით არიან შესახლებულები, იზრდება. ეს იზრდება როგორც რიცხობრივად, ასევე იზრდება, ესე ვთქვათ, პროცენტული მაჩვენებელი. შეიძლება მაგალითად 2016 წელს უფრო ცოტა ადამიანი იქნა ამ შემთხვევაში დაკავებული, ესე ვთქვათ, მაგრამ ამათგან 59% საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ გარკვეული დაზიანებით იყო, ესე ვთქვათ, მას აღენიშნებოდა გარკვეული დაზიანება. ასევე უნდა აღინიშნოს ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც ასევე დადი არის სამწუხაროდ ჩვენ შემთხვევაში ეს არის პოლიციის მიმართ პრეტენზია. ეს რაოდენობა ასევე ყოველწლიურად იზრდება, ესე ვთქვათ, უფრო და უფრო მეტი ადამიანი გამოხატავს პოლიციის სისტემაში, ესე ვთქვათ, ვინც არის დაკავებული, მათ აქვთ გარკვეული კითხვის ნიშნები და ესე ვთქვათ, პრეტენზიები კონკრეტული პოლიციის წარმომადგენლების მხრიდან, რაც ასევე გარკვეულწილად ყურადღება მისაქცევია. სასჯელ აღსრულების და პრობაციის სამინისტროს მონაცემებსაც თუ გადავხედავთ, იქაც ჩანს, რომ ესე ვთქვათ, გარკვეული დადი რაოდენობები გვაქვს, ასევე კი, განსაკუთრებით თუ ამას 15 წელს შევადარებთ, ესე ვთქვათ, დაზიანებებთან დაკავშირებით. უფრო ჩაშლილად შემდეგ სლაიდზე არის წარმოდგენილი, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემები. აქ მთავარი რაც არის ამ შემთხვევაში, არის ის, რომ დაკავებისას ან დაკავებამდე ამ შემთხვევაში დაკავებისას მიღებული დაზიანებების ხვედრითი წილი წინა წლებთან შედარებით გაზრდილი არის. ანუ უფრო მარტივ ენაზე რო ვთქვათ, უფრო მეტ ადამიანს აქვს მიყენებული სავარაუდოდ დაზიანება დაკავებისას, ვიდრე ეს იყო წინა წლებში. ანუ ეს არის გარკვეულწილად ის ინდიკატორი, რომელიც გვაძლევს იმაზე დაფიქრების აუცილებლობას, რომ უფრო მეტი კონცენტრაცია არის საჭირო კონკრეტულად დაკავების პერიოდზე, ძალის გამოყენების საკითხებზე, მის დოკუმენტირებაზე, დაოქმებაზე და სხვადასხვა იმ პროცედურულ საკითხებზე, რომელიც ძალიან ხშირად შეიძლება ვიღაცას ტექნიკური მიაჩნდეს, ტექნიკურ საკითხად მიაჩნდეს, მაგრამ რომელიც არის კარგი პროცედურული გარანტია იმისა, რომ ესე ვთქვათ, არასათანადო მოხრობა არ განხორციელდეს და ჯეროვნად მოხდეს ყველა იმ ფაქტის დოკუმენტირება, რომელიც ამ მიმართულებით შეიძლება არსებობდეს. ესეც გარკვეული სტატისტიკური ინფორმაცია, რომელიც პირდაპირ აჩვენებს იმას, რომ პრევენციის ეროვნული მექანიზმი, რასაც აკვირდებოდა მაგალითად 2016-2017 წლებში, დაახლოებით 1/13-ში, 30%-ში დაკავების ოქმში საერთოდ არ არის მითითებული ის, რომ ესე ვთქვათ, საერთოდ არ არის მითითებული ის დაზიანებები, რომელიც ჩვენს წინა სტატისტიკაში ვაჩვენეთ და რომელიც მომდინარეობს გარეგნული დათვალიერების ოქმიდან. ანუ დამკავებლები ვერ ხედავენ იმ დაზიანებებს, რომლებიც მათ აღენიშნებათ და რომლის დოკუმენტირება
ხდება უკვე დროებითი მოთავსების იზოლატორში. ბუნებრივია ამ ორ ოქმს შორის ცნობილება სრულიად დასაშვებია, იმიტომ რომ შეიძლება დაზიანება დაკავების მომენტში მაგალითად ტანსაცმლის შიგნიდან კონდეს ადამიანს და ბუნებრივად ეს არ ჩანს ამ შემდეგ, მაგრამ ეს ცნობილება ალბათ ძალიან მინიმალური უნდა იყოს და არც ერთ შემთხვევაში 1/3 ეს ძალიან მაღალი რიცხვი არის და ჩვენი აზრით ამ შემთხვევაში გარკვეული საკითხები დოკუმენტირების კუთხით ჩვენ გამოსასწორებელი გვაქვს და საჭიროებს უფრო მეტად ესე ვთქვათ დაკვირვებას. ჩვენ პრევენციის ეროვნული მექანიზმი ჩვენი შიდა სტრუქტურული ესე ვთქვათ თვალსაზრისით რო გითხრათ არის პრევენციაზე და მონიტორინგზე პასუხისმგებელი უწყება. გარდა ამისა ჩვენ გვაქვს ცალკე დეპარტამენტი რომელიც უშუალოდ ინდივიდუალურ საჩივრებზე მუშაობს არასათანადო მოპყრობის პრევენციის კუთხით და მთელი წლის განმავლობაში მათ მიერ ხდება სხვადასხვა საკითხებზე მსჯელობა, განხილვა და შესაბამისი რეკომენდაციებით მიმართვა მთავარი პროკურატურისთვის ან სხვა სახელმწიფო უწყებისთვის. 2017 წელს მთავარ პროკურატურას 10 წიანდადებით მივმართეთ სახელმწიფოს აპარატიდან არასათანადო მოპყრობის სავარაუდო შემთხვევის ფაქტთან დაკავშირებით გამოძიების დაწყების მოთხოვნით. გამოძიების დაწყების თვალსაზრისით საქართველოს მთავარმა პროკურატურამ უმეტეს შემთხვევებში დაიწყო ეს გამოძიებები, მაგრამ ალბათ ყოველთვის ეს ცნობილია ის, რომ შედეგის თვალსაზრისით ამ მიმართულებით ნულოვანი წარმატების მაჩვენებელი გვაქვს და ამ 10 შემთხვევიდან ისევე როგორც საერთო მაჩვენებელი 2013 წლიდან სახელმწიფოს რეკომენდაციების არის 72 ამ სახით, არც ერთ შემთხვევაში არ მომხდარა არც ერთი პირის მიმართ ბრალის წარდგენა და აღარაფერს ვამბობ შემდგომ ეტაპებზე, რაც გამოტყუნებელი განაჩენის გამოტანის სახით იქნებოდა გამოტანილი. დაახლოებით 3 წლის წინ საქართველოში იმყოფებოდა გაეროს უმაღლესი გაეროს სპეციალური მომხსენებელი არასათანადო მოპყრობის პრევენციის საქმეში ბატონი ხუან მენდესი. მანაც მის ანგარიში ისაუბრა იმ პრობლემურ პრაქტიკასთან დაკავშირებით, რომელსაც ჟარგონულად ვეძახით ესე ვთქვათ გასაუბრების პრაქტიკას. გასაუბრების პრაქტიკა არის რამდენიმე სახის, მაგრამ მარტივად გულისხმობს იმას, რომ პირის მოთავსება ხდება მაგალითად პოლიციის მანქანაში, სადაც მას რამდენიმე საათის განმავლობაში დაატარებენ და ამ დროს ხდება გასაუბრება, ან მაგალითად შეიძლება მისი მოყვანა მოხდეს კონკრეტულ პოლიციის დაწესებულებაში და იქ რაიმე ოფიციალური ღონისძიება და საპროცესო მოქმედება კი არ ხორციელდებოდეს, არამედ უბრალოდ გასაუბრება ამ პირის მიმართ. ეს არის კარგი საშუალება იმის, რომ რეალურად გარკვეული საპროცესო მოქმედებები იცით თქვენ, რომ ვადებით არის შეზღუდული და ამ ვადებით შეზღუდვას თავისი ლოგიკა აქვს. სწორედ ეს ვადებით შეზღუდვა, რომ იქნას თავიდან აცილებული, არის გამოყენებული ეს არაფორმალური პრაქტიკა, რაც ჩვენი აზრით საჭიროებს ცვლილებას და გამოსწორებას. ამ კუთხით ჩვენ მიგვაჩნია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა პოლიციის დეპარტამენტისთვის, სამმართველოსა და განყოფილებისთვის უნდა შემუშავდეს ერთიანი ჟურნალის ფორმა, სადაც დაფიქსირდება მოქალაქეების შენობაში შესვლის და გასვლის თარიღი და დრო, ასევე შესვლის მიზანი. ეს იქნება კარგი საშუალება იმისა, რომ ესე გამოვრიცხოთ არა კანონიერი მიზნებით პოლიციაში მიყვანის შესაძლებლობა კონკრეტული თანამშრომლის. ჩვენ გვინდა ის, რომ რა საკანონმდებლო საფუძვლებით არსებობს, მხოლოდ იმ საფუძვლებით მოხდეს პირთა შესაბამის დაწესებულებებში მიყვანა. ეს ჟურნალის ფორმა იქნება კარგი საშუალება იმის, რომ თუნდაც პრევენციის ეროვნული მექანიზმის წარმომადგენლება ან ნებისმიერმა მონიტორინგის განმახორციელებელმა უწყებამ მარტივად შეძლოს გადამოწმება, ვინმე ხო არ ხდება, ვინმეს მოთავსება, მიყვანა ხომ არ ხდება დაწესებულებაში რაიმე არაფორმალური მიზნით. უნდა ვაღიაროთ, რომ სამწუხაროდ ეს ერთ-ერთი რეკომენდაციათაგანია, რომელთა შესახებაც ჩვენ ჯერჯერობით შეთანხმება შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ვერ მოვახერხეთ, მაგრამ იმეც ვიტოვებთ, რომ უფრო მეტად მოვახდენთ, ესე ვთქვათ, რამდენ სხვადასხვა განხილვებს, უფრო მეტად მოვახდენთ შეიძლება გარკვეული დავიწროება მოვახდინოთ პირველ ჯერზე და იმეც ვიტოვებთ, რომ გვექნება შესაძლებლობა, რომ ამ კუთხით გარკვეული პროცედურული გარანტია შეიქმნას და იქნას წარმოდგენილი. დღესდღეობით ეს სფერო არის სრულიად აღურიცხავი, რაც იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ეს გასაუბრების მანკიერი პრაქტიკა რაც გვაქვს, აქტიურად იქნას დანერგილი უფრო მეტად. ეს არის ერთ-ერთი კარგი სტატისტიკა, რომელსაც ასევე პრევენციის ეროვნული მექანიზმი ყოველწლიურად იკვლევს და რომელიც შეეხება იმას,
თუ ეგრეთ წოდებული ინგლისურად მას მოვიხსენებთ როგორც early access, ქართულად ადვოკატის ადრეული ხელმისაწვდომობა 2016 წელთან შედარებით სისხლის სამართლის საქმეებში ადვოკატის ჩართულობის მაჩვენებელი გარკვეულწილად გაუმჯობესებულია. თუმცა ადვოკატის საქმეში პირველი 24 საათის განმავლობაში ჩართვის მაჩვენებელი არსებითად შეცვლილი არ არის. თუ ეს რიცხვი 2016 წელს იყო 17%, 2017 წელს არის 15%. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ისეთი მდგომარეობა, რომ გჭირდება გარკვეული ნაბიჯების გადადგმა ამ მიმართულებით. ეს უნდა გამოიხატოს იმაში, რომ პირველ რიგში გჭირდება მეტი იურიდიული დახმარების სამსახურის ადვოკატი და გჭირდება შესაბამისი ეგრეთ წოდებული სქემა და მოდელი, რომლის ფარგლებშიც შესაძლებელი გახდება იურიდიული დახმარების ადრეული ხელმისაწვდომობის განხორციელება სისხლის სამართლის პროცესში. მე ვიცი, რომ UNDP ამ კუთხით ძალიან აქტიურად მუშაობს, მეც გქონდა პატივი მათთან მეთანამშრომლობა გარკვეული საკითხების გარშემო ამ მიმართულებით, ვიცი, რომ გარკვეული სამუშაო შეხვედრებიც იმართება, ასე რომ იმეც ვიტოვებ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მექანიზმი, რაც განვითარდება 2018-19 წლებში, იქნება სწორედ ადრეული ხელმისაწვდომობა სისხლის სამართლის პროცესში. რას მოგცემს ეს? ეს მოგცემს იმას, რომ ბრალდებულები იქნებიან უფრო მეტად დაცულები. უფრო მეტად დაცულობა გულისხმობს იმას, რომ მათ მიმართ შესაძლო არასათანადო მოპყრობა ან ნებისმიერი სხვა უკანონოქმედების განხორციელება უფრო რთული და უფრო მეტად შეუძლებელი იქნება. იმეც ვიტოვებთ, რომ ეს სისტემა განვითარდება და უფრო კარგი ბერკეტები, ესე ვთქვათ, გაჩნდება ამ მიმართულებით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ასევე ჩვენი რეკომენდაცია არის, ეს არის პოლიციის ორგანოებში შესაბამისი რეესტრების წარმოება. რეესტრები იმის შესახებ, თუ მაგალითად პირობითად უცხო ქვეყნის მოქალაქე რო დააკავეს. ამის შესახებ რომ მოხდეს შესაბამისი აღრიცხვა, როდის მიეწოდა შესაბამის საკონსულოს ან საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაცია და ყველა ამ საკითხის დეტალური აღრიცხვა რომ მოხდეს. ეს იქნება კარგი საშუალება იმის, რომ მონიტორინგის განმახორციელებმა უწყებებმა, ისევე როგორც თუნდაც საპროცესო ზედამხედველებმა, რაც ამ შემთხვევაში ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით საქართველოს პროკურატურაა, მოახდინონ იმის შემოწმება, თუ კონკრეტულად როგორ ახდენენ შესაბამისი სახელმწიფო, ესე ვთქვათ, საგამოძიებო ორგანოები სხვადასხვა საკანონმდებლო დანაწესის პრაქტიკულ იმპლემენტაციას. ამბობს კანონმდებლობა, რომ მაგალითად უნდა ეცნobos ადვოკატს იმის შესახებ, რომ პირს დააკავეს. რამდენად ასრულებს თუ არა კონკრეტული პირი, კონკრეტული გამოძიებელი მაგალითად ამ ვალდებულებას, ამ ვალდებულების შესრულების მიზნით ჩვენ მიგვაჩნია, რომ შესაბამისი რეესტრის წარმოება აუცილებელი და მნიშვნელოვანია, რაც როგორც ერთის მხრივ ჩვენ გაგვიადვილებს საქმეს შევამოწმოთ, ეს მეორეს მხრივ ეს იქნება თვითონ კარგი საშუალება სისტემით შიგნითვე, რათა მაგალითად საპროცესო ზედამხედველებმა ან უშუალოდ გამომძიებლის ზემდგომებმა ან გენერალურმა ინსპექციამ მოახდინოს ამ შემთხვევაში საკითხის უფრო კარგად შესწავლა, შემოწმება და შესაძლო კანონდარღვევის მარტივად იდენტიფიცირება. პირველადი, ესე ვთქვათ, სამედიცინო შემოწმება. დროებით მოთავსების იზოლატორებთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან ბევრი და კარგი წინსვლა გვაქვს, ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, შესრულებები გვაქვს სხვადასხვა რეკომენდაციების კუთხით, მაგრამ რამდენიმე გამოწვევა აქვს რჩება ამ შემთხვევაში, რომელიც უნდა აღვნიშნოთ, ეს არის პირველადი სამედიცინო შემოწმება კონფიდენციალურ გარემოში. ასევე დაზიანებების ამ შემთხვევაში სრულყოფილი დოკუმენტირება. ეს არის ერთ-ერთი დიდი გამოწვევა და ამაზე დეტალურად ვსაუბრობთ ჩვენ საპარლამენტო ანგარიში. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის ექიმები ხშირად არ ახდენენ დაზიანების სათანადო დოკუმენტირებას, რაც ასევე ჩვენი აზრით პრობლემურია და არ ხდება, ესე ვთქვათ, იმ მნიშვნელოვანი დარღვევების აღრიცხვა, რომელიც კონკრეტულად პირ შეიძლება აღენიშნებოდა სხეულზე. ამ ინფორმაციის მიღება კარგად ხდება ამ შემთხვევაში თუ დავადარებთ გარკვეულ სხვადასხვა დოკუმენტებს, მაგალითად შეიძლება გარკვეული დაზიანება ფიქსირდებოდეს სხვა ოქმში, მაგრამ სამედიცინო დაზიანების, მაგრამ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის ექიმების დოკუმენტაციაში საერთოდ არაფერი არ იყოს აღნიშნული. და ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ეხება პროკურატურასთან საკითხის გაგზავნას. ქონდა ჩვენ რამდენიმე შემთხვევა გამოვავლინეთ, სადაც ქონდა კონკრეტული დაკავებულის მიმართ გარკვეული დაზიანება, მაგრამ სამწუხაროდ პროკურატურაში ავტომატურად, როგორც ეს არის დადგენილი, არ მომხდარა ამ შემთხვევაში გაგზავნა შესაბამისი საქმის შეტყობინების, რათა შესაბამისი გამოძიება ან საკითხის შესწავლა დაწყებულიყო.
ესეთი შემთხვევები ჩვენს მიერ გამოვლენილი იქნა 2016 წელს, ესე ვთქვათ, ჯამში არის 19% იმ დოკუმენტების, რომელიც შევისწავლეთ, ხოლო 2017 წელს 30%. ანუ ამ კუთხით გარკვეული ზრდადი ციფრი გვაქვს. ძალიან ხშირად ვსაუბრობთ ჩვენ იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული პროცედურული გარანტიები უნდა იქნას უფრო აქტიურად დაცული და ეს პროცედურული გარანტიები უნდა იყოს უფრო მეტად კარგად აღსრულებული. ერთ-ერთი ესეთი საკითხი არის პოლიციელების სამხრე ვიდეო კამერა. რა პრევენციული დანიშნულება და მნიშვნელობა შეიძლება კონდეს ესე ვთქვათ სამხრე კამერებს ან ვიდეო რეგისტრატორებს, ამაზე დეტალურად არ ვისაუბრებ, ამაში ყველა დარწმუნებული ვარ, ვინც აკვესტრებით, ყველას ძალიან კარგად გვაქვს წარმოდგენა. წლის დასაწყისში აღმოჩნდა, რომ ეს სამხრე ვიდეო ჩანაწერები არც თუ ისე კარგად მუშაობდნენ, გარკვეულ შემთხვევაში ამორტიზებულები იყვნენ. მისასალმებელია შინაგან საქმეთა სამინისტროს გარკვეული მცდელობა, რომ უფრო კარგი ელემენტის, კარგი მეხსიერების სამხრე ვიდეო კამერების, ესე ვთქვათ, შესყიდვა მოხდა და აღჭურვა შესაბამისი კონკრეტულად პოლიციელების, რომლებიც ახორციელებენ შესაბამის პრევენციულ ან საგამოძიებელ მოქმედებას. აუცილებელია ამ მიმართულებით ჩვენი აზრით უფრო მეტად გააქტიურება ყველა პოლიციელის აღჭურვა ამ ტიპის სამხრე კამერებით. ეს ერთის მხრივ არის კარგი საშუალება ის, რომ შესაძლო კანონდარღვევის ჩამდენი პოლიციელი გამოვავლინოთ, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე არის ეს კარგი საშუალება იმის, რომ კარგი პოლიციელები დავიცვათ იმ პირებისგან, რომლებიც შეიძლება მათ აბრალებდნენ გარკვეულ უკანონო ქმედებას. ეს ორ მხრივად სასარგებლოა და მისი არსებობა ალბათ უმნიშვნელოვანესია. იმედს ვიტოვებთ, რომ უფრო და უფრო გაიზრდება, ესე ვთქვათ, რაოდენობა, ესე ვთქვათ, იმ სამხრე კამერების და ვიდეო რეგისტრატორების, რომლებიც ამ შემთხვევაში, რომლითაც ჩვენი პოლიციელები იქნებიან აღჭურვილები. ვიდეო კამერების არსებობა შესაბამის პოლიციის შენობებში. ძალიან ბევრ ვიდეო, ესე ვთქვათ, ბევრგან აყენია ვიდეო კამერები, მაგრამ სამწუხაროდ, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, უმეტესი მათგანი არ მუშაობს, არ ხდება ჩაწერა, ასევე გვაქვს ძალიან ბევრი ადგილი, სადაც საერთოდ არ აყენია ვიდეო კამერა. ჩვენთვის იდეალური არის ისეთი სცენარი, სადაც მოხდება ვიდეო კამერების ისე დაყენება, რომ სრული პერიმეტრის დაფარვა იყოს შესაძლებელი. არ უნდა გქონდეთ პოლიციელებს განცდა იმის შესახებ, რომ მაგალითად გარკვეულ ოთახებში მათ შეიძლება შესაძლებლობა გქონდეთ რაიმე უკანონო ქმედების განხორციელების. პოლიციელებს უნდა ესმოდეთ, რომ ყველა ოთახში არსებობს გარკვეული თვალი, რომელიც მათ შეიძლება უყურებდეთ და ფიზიკური სივრცე უნდა მოусპოთ ჩვენ, სადაც შესაძლებელი იქნება არასათანადო მოპყრობის განხორციელება. ეს იქნება კარგი საშუალება იმის, რომ მოვახდინოთ, ესე ვთქვათ, სრულიად მინიმიზება და გარკვეული მენტალური გარდატეხვაც კი. ასე რომ მეტი კამერები პოლიციის შენობებში, რომლებიც, რა თქმა უნდა, იმუშავებენ და ჩაიწერენ. და ამასების შემდეგი საკითხი, რომელზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის ამ ვიდეო კამერების მიერ ჩაწერილი მონაცემები არ უნდა იშლებოდეს მალე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ბევრ შემთხვევაში ის, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ კარგია, რომ გაზარდა 120 საათამდე, ესე ვთქვათ, გარკვეული ჩანაწერების შენახვის ვადა. მაგრამ გარკვეულ შემთხვევაში ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ვადები უფრო მეტად უნდა გაიზარდოს. ამის გაზრდის წინაპირობა არის ის, რომ მაგალითად თუ კი პირობითად პირი არის 14 დღე მოთავსებული, 14 დღით შეიძლება შეეფარდოს მას ადმინისტრაციული პატიმრობა, ვიდეო ჩანაწერების ხანგრძლივობის ვადა უნდა ფარავდეს ამ 14 დღეს და კიდე რამდენიმე დღეს, ანუ პირს უნდა მიეცეს იმის შესაძლებლობა, რომ ის რო გამოვა, მოახდინოს შესაბამისი საჩივრის წარდგენა და ესე ვთქვათ, შესაბამის პირთა პასუხისგებაში მიცემა მოახდინოს. ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომელიც ლევანდელ საპარლამენტო ანგარიშში წარმოვადგინეთ, ეხება დროებითი მოთავსების იზოლატორებში დაკავებულ პირთა პირდაპირ მიყვანის აუცილებლობას. როგორც ჩვენ ვახსენეთ, გვაქვს, ესე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ისეთი რეგულირება, რომელიც იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მოხდეს, ესე ვთქვათ, დაკავებული პირი ფორმალურად არ იქნება დაკავებული, მაგრამ მის მიმართ შეიძლება პირობითად ფაქტიურად დაკავებული იყოს, მოთავსებული იყოს მანქანაში, ან მოხდეს, ასე ვთქვათ, მისი დაკავება, მაგრამ არ მოხდეს ამის დოკუმენტურად გაფორმება. მაგალითად, პირი შეიძლება მიიყვანოს პოლიციის დაწესებულებაში, განყოფილებაში და იმ განყოფილებაში მე-5-მე-8 საათის შემდგომ მოხდეს, ასე ვთქვათ, მისი ფორმალურად დაკავება. ჩვენი რეკომენდაცია არის ის, რომ ამ კუთხით რომ გამოირიცხოს გარკვეული, ესე ვთქვათ,
უკანონო ქმედებები და ასე შემდეგ, აუცილებელია პირდაპირი ჩანაწერის გაჩენა სისხლისამართის საპროცესო კანონმდებლობაში, რომელიც დაავალდებულებს ყველა დამკავებელ პირს, რომ ხელის მოკიდებიდან პირდაპირ პოლიციის, ასე ვთქვათ, დროებითი მოთავსების იზოლატორში მიიყვანოს დაკავებული პირი. ეს გამორიცხავს იმას, რომ გარკვეული ბრჭყალებში манипуляცია შეიძლება მოხდეს დაკავების დროსთან, ვადასთან დაკავშირებით. დროებითი მოთავსების იზოლატორები პირის მიღებისთანავე ავტომატურად მათ არ აქვთ ბუნებრივია ისეთი დაინტერესება, როგორც შეიძლება ეს ქონდეს პოლიციის განყოფილებას ან პოლიციის დაწესებულებას, ისინი პირდაპირ გააფორმებენ კონკრეტულად დაკავების დროს და გამოირიცხება ყოველგვარი манипуляციის შესაძლებლობა. ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დროებითი მოთავსების იზოლატორებთან დაკავშირებით უნდა ვახსენოთ, არის ის საკითხი, რასაც წლებია ვაჟღერებთ, რომელიც შეეხება 15-დღიანი დაკავების ვადას. დროებითი მოთავსების იზოლატორები არ არის გათვლილი გრძელვადიან პატიმრობაზე, ალბათ გახსოვთ ის პერიოდი, როცა ამ დაწესებულებაში და ამ პატარა ოთახებში 90 დღეს ატარებდნენ ადამიანები, დღესდღეობით ეს 15 დღე არის, მაგრამ ამ 15 ესე ვთქვათ, დღესაც თუ შევხედავთ, ასევე არაგონიურული და მაღალი არის ეს 15-დღიანი ვადა და იმედს ვიტოვებთ ჩვენ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცოტა ხნის წინ გააჟღერა ძალიან კარგი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს სპეციალური, ესე ვთქვათ, ადმინისტრაციული პატიმრობისთვის განკუთვნილი დაწესებულებების აშენებას, როგორც აღმოსავლეთ, ისე დასავლეთ საქართველოსთვის და იმედს ვიტოვებთ, რომ ეს დაწესებულება იქნება იმ სტანდარტების შესაბამისი, რომელსაც ადგენს სხვადასხვა საერთაშორისო დოკუმენტი და რომელიც შესაბამისობაში იქნება პირის ხანგრძლივი ვადით მოთავსების საჭიროებებთან და გამოწვევებთან, რომელიც ამ მიმართებით არსებობს. დროებითი მოთავსების იზოლატორი არის არახანგრძლივი, მოკლევადიანი მოთავსების ადგილი და იქ ბუნებრივია პირთა მოთავსება გარკვეული გრძელვადიანი პერიოდით, სადაც ბუნებრივია არც გასეირნება შესაძლებელი და არც სხვადასხვა აქტივობის განხორციელება, ბუნებრივია შეუთავსებელია შესაბამის საერთაშორისო სტანდარტებთან. ბოლო საკითხი, რომელზეც მე მინდა გესაუბროთ, ვიცი ალბათ დაგღალეთ, მაგრამ პირდებით მალე დავასრულებ, ეს არის პერსონალი. ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ იმაზე, რომ ესე ვთქვათ, პოლიციელები არიან ის ხალხი, რომლებმაც შეიძლება უფლებები დაარღვიონ. და ხშირად შეიძლება ისეთ დიდი აქცენტი არ გვაქვს უშუალოდ პოლიციის წარმომადგენლების მხრიდან პოლიციის თვითონ პოლიციელების უფლებებზე. მაგრამ ჩვენ ამ კუთხითაც მუშაობთ, როგორც საშუალო აღსრულების ნაწილში, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაწილში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ესე ვთქვათ, დღესდღეობით ძალიან ძიმე და სტრესულ სამუშაო პირობებში უწევთ მუშაობა იქ ხალხს. ბუნებრივია შრომის ანაზღაურებაც ჩვენ მიგვაჩნია, რომ საჭიროებს გასდაც, ასევე საჭიროა ჩვენი აზრით გარკვეული კვალიფიკაციის ასამაღლებელი ტრეინინგები. ეს ტრეინინგები თუ არ იქნება უბრალოდ ფორმალური ტრეინინგები და უფრო გრძელვადიან მიზნებზე იქნება გათვლილი, ბუნებრივია უმჯობესი იქნება. ასე რომ ჩვენ მივიჩნევთ, რომ ერთ-ერთი წარმატების გასაღები და ესე ვთქვათ, მომავალში რეფორმების განხორციელების მიმართულება ამ კუთხით უნდა იყოს ასევე პერსონალის გარკვეულწილად პირობების გაუმჯობესება. ვერ მოთხოვ პოლიციელს უსაშუალოდ დიდი სამუშაო ესე ვთქვათ, დროით მცირე ანაზღაურების პირობებში, რომ ის იყოს იდეალური და კარგი პოლიციელი და მოახდინოს ევროპული სტანდარტების და დასავლური სტანდარტების იმპლემენტაცია არადასავლურ და არაევროპულ პირობებში. ასე რომ იმედს ვიტოვებთ, რომ გარკვეული პროგრესი, რომელიც ერთი მიმართულებით შეიძლება გქონდეს, ამ მიმართულებითაც გაგრძელდება და გაძლიერდება. დიდი მადლობა მოსმენისთვის. მე მინდა სიტყვა გადავცე ბატონ ნიკა კვარაცხელიას. მე ჩავთავ სლაიდს და კი, არა, თუ მე გავუწევ. არა, მე კარგი. მოგესალმებით. მივესალმები განსაკუთრებით ჩვენ კოლეგებს. ამიტყენთ იმედია პრევენციის ეროვნული მექანიზმის წარმომადგენლებს. მათთვის და არა მარტო მათთვის ცხადია თუ რა რთული სამუშაოა, თუ რამდენად საპასუხისმგებლო საქმიანობაა პრევენციის ეროვნული მექანიზმის მანდატის განხორციელება. რა თქმა უნდა, მიმართულება ძალიან ბევრი გვაქვს, სადაც გვაქვს არაერთი გამოწვევა და ბუნებრივია ანგარიშიც და ის რესურსის გათვალისწინებით ბუნებრივია ყოველ წელს ყველა იმ ადგილს, სადაც პირ შეიძლება აკვეთილია, ხან შეზღუდული აქვს თავისუფლება, ან შეიძლება ჰქონდეს აკვეთილი ან შეზღუდული, ვერ მოხდება. მაგრამ მე დღეს შევეცდები გესაუბროთ იმ საკითხებზე, რომელიც ჩვენ გამოვავლინეთ პენიტენციურ სისტემაში
ასევე ვისაუბრებ ფსიქიატრიულ დაწესებულებებზე და ბოლოს შევეხები ბავშვთა სახლებში არსებულ მდგომარეობას. ეს სამი მიმართულება სურს დავფარო, ესიც უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენ გვაქვს მცირედი ფორმატის ცვლილება, ანგარიში უფრო მნიშვნელოვნად შემცირდა, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ შემცირდა საკითხების და მწვავე საკითხების ნუსხა. ბუნებრივია, ანგარიშმა მოიცვა ყველა ის მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც ჯგუფის მიერ იქნა იდენტიფიცირებული. მეც მინდა შევუერთდე სპეციალური პრევენციული ჯგუფის მიმართ მადლობას, რომელიც დაუღალავად მუშაობს ამ მიმართულებით. მოდით დავიწყოთ პენიტენციური სისტემით. სისტემა, რომელშიც ძალიან ცუდი მემკვიდრეობა და გამოცდილებაა წარსულში. სისტემა, რომელიც არის ძალიან მწვავე და ყოველთვის ყურადღების ცენტრში. ეს ის სისტემაა, სადაც პრაქტიკულად ყველა ასპექტი ერთმანეთსებმის, ანუ ციხის ცხოვრების ყველა ასპექტი ურთიერთკავშირშია, ურთიერთზემოქმედებს და მნიშვნელოვანია ეს დავინახოთ როგორც ერთიანი სისტემა, ერთი და რაც მთავარი არის, არ დაგვავიწყდეს ამ სისტემის დანიშნულება, რომ ეს სისტემის დანიშნულება არ არის მხოლოდ იზოლაცია, არამედ არის რეაბილიტაცია კანონთა კონფლიქტში მყოფი პირების და შემდეგ მათი საზოგადოებაში დაბრუნება. ეს ამოცანა და ეს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, სამწუხაროდ ამ კუთხით ძალიან დიდი გამოწვევები არსებობს ამ სისტემაში და სწორედ სპეციალურად მე მინდა რა თქმა უნდა ვერ შევეხებით ყველა დეტალს, ყველა იმ კონკრეტულ რეკომენდაციას უფრო მეტად მინდა კონცეპტუალურად წარმოგიდგინოთ ჩვენი ხედვა და რა თქმა უნდა ზოგადად განვიხილოთ არსებული სიტუაცია. პირველი რა კითხვაც ჩდება და ჯგუფს აქვს, ასე ვთქვათ, ყოველთვის მხედველობაში, ეს არის ის თუ რა ტიპის სისტემა გვაქვს ჩვენ, სადამსჯელო თუ სარეაბილიტაციო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა და ამაზე შემდეგ მოგახსენებთ. ასევე რამდენად არსებობს პენიტენციურ დაწესებულებებში ძალადობისგან თავისუფალი გარემო. ალბათ ეს არის მანდატის მთავარი შემადგენელი ნაწილი, მაგრამ როგორც გითხარით, ყველა საკითხი ერთმანეთთან ბმაშია. როგორ ზეგავლენას ახდენს? შემდეგი კითხვა, როგორ ზეგავლენას ახდენს პატიმრობის პირობები პატიმართა ჯანმრთელობასა და კეთილდღეობაზე? სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ბატონო გიორგი მახსენა ის კვლევა, რომელიც 2017 წელს განმახორციელდა და ძალიან საინტერესო მიგნებები გვაქვს ამ მიმართულებით. კვლევამ კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ რა თქმა უნდა ეს არ არის ახლა ახალი შეიძლება, მაგრამ მასშტაბებში დაგვანახა თუ რა გავლენა აქვს პატიმრობის პირობებს პატიმართა ჯანმრთელობას და მე შემდგომ თუ რა დიდი დანახარჯების გაწევა უწევს სახელმწიფოს, სწორედ რეაქტიულად, სწორედ სამკურნალო კუთხით, ანუ იმ პენიტენციურ სისტემაში განვითარებული დაავადებების სამკურნალო თუ რა დიდი რესურსის გაწევა უწევს. და საერთოდ ზოგადად კონცეპტუალური ხედვა და რა პერსპექტივა გვაქვს სისტემის წარმატებული რეფორმირების კუთხით. რა თქმა უნდა ვთქვათ ის, რომ 2012 წლის შემდეგ განხორციელდა მთელი რიგი ცვლილებები, მათ შორის გაუმჯობესდა და პენიტენციური ჯანდაცვის სისტემა, ანუ პროცესები შედარებით აეწყო, ხელმისაწვდომობა გაიზარდა და როგორც ვთქვით, ძალადობის თვალსაზრისით, პერსონალის მხრიდან ძალადობის თვალსაზრისით, საუბარია ფიზიკურ ძალადობაზე, სიტუაცია შეიცვალა, თუმცა კონცეპტუალური გარდაქმნა და სისტემის შეცვლა, რაც რა თქმა უნდა ვერ მოხდება ერთ წელიწადში, ეს ბუნებრივია ხანგრძლივი პროცესია, მაგრამ თავარია რომ ხედავდე თუ საით მივდივართ და ნაბიჯ-ნაბიჯ, სწორად გათვლილი ნაბიჯებით იქნას მიღწეული ეს მიზნები. ზოგადი შეფასება პირველ კითხვასთან დაკავშირებით ჩვენი არის, რომ სადამსჯელო სისტემა დომინირებს და მე მოგიტანთ მაგალითებს, კონკრეტულ არგუმენტებს თუ რატო. ძალიან ზოგადად გეტყვით. მაგალითად, ვიცით რომ განხორციელდა სისტემაში გარკვეული ცვლილებები და დაინერგა რისკების შეფასების სისტემა. აი ეს ძალიან დიდი შეცდომა არის კონცეპტუალურად დაშვებული, ეს არის უპირატესად რისკების შეფასების სისტემა და არა საჭიროებების შეფასების სისტემა. ჩვენ როგორც ვთქვით, რისკებთან ერთად საჭიროებები უნდა შეფასდეს და შემდეგ უნდა მოხდეს ინდივიდუალური მუშაობა პატიმრებთან, მჟავრდებულებთან, რომ ეს რისკები და საჭიროებების დაკმაყოფილებით რისკები აღმოიფხვრას. ამ კუთხით გვაქვს სერიოზული პრობლემები და მეცაც გეტყვით. სისტემა თავისთავად, თუნდაც დაწესებულებების რისკების მიხედვით გადანაწილება, თქვენ იცით რომ 4 ტიპის დაწესებულება არსებობს საქართველოში, განსაკუთრებით უნდა შევეხო განსაკუთრებული რისკის დაწესებულებას. ანუ აქ ხშირად ვისაუბრია ამ საკითხთან დაკავშირებით ხელისუფლების საოცარ ორგანოთან, კონკრეტულად საჯარო ახსოვლების და პრობაციის სამინისტროსთან, ასეთი ლოგიკა, ასე ვთქვათ, განავითარეს, რომ იცით რა, ჩვენ ვართმევთ გარკვეულ უფლებებს და ანუ
ის რომ ის მოხდება ამ ტიპის დაწესებულებაში და შემდეგ იგრძნობს იმ შემზღუდავ გარემოს, მან უნდა ესე ვთქვათ შეცვალოს თავისი ქცევა და ამით ასე ვთქვათ მე შემდგომ რისკების ხელახალი შეფასების დროს უკვე თავისთავად ის თუ არ გამოავლეს ანტისოციალურ ქცევას, ის გადაინაცვლებს უფრო დაბალი რისკის დაწესებულებაში და მიიღებს იმ ბენეფიტებს, რაც მას ჰქონდა მანამდე. რაც თავისთავად მცდარია და ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია აქ ერთადერთი რაც თუ გადავხედავთ საერთაშორისო სტანდარტებს, თუ ჩვენ ვსაუბრობთ რისკის შეფასებას და რისკის დაწესებულებაზე, განსაკუთრებული რისკის დაწესებულებაზე, ეს უკავშირდება მხოლოდ და მხოლოდ უსაფრთხოების კომპონენტს. ანუ ჩვენ რამდენად გვაქვს უსაფრთხოება დაცული, რა თქმა უნდა ეს გარკვეულ შეზღუდვებს ითვალისწინებს, მაგრამ ნებისმიერი შეზღუდვა, მაგალითად გარესამყაროსთან კონტაქტის კუთხით, მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაშია დასაშვები, თუ ეს უკავშირდება კონკრეტულად დანაშაულს. და აქ ჩვენ შემთხვევაში გვაქვს ხშირად ბლანკეტური შეზღუდვები და ანუ რეალურად ეს უფლებრივი მდგომარეობა დისპროპორციულად არის განაწილებული სისტემაში. ეს ერთ-ერთი საკითხია, რომელიც მიუთითებს თუ რა ტიპის მიდგომები არსებობს. მეორე არის უსაფრთხოების ღონისძიების გამოყენების სადამსჯელო ეფექტი. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, ამ დაწესებულებებში არის დეესკალაციის ოთახები. ეს არის ოთახი, რომელიც დღევანდელი რეგულაციით ერთჯერადად შეიძლება 72 საათით იქნას გამოყენებული, მაგრამ შეიძლება შემდგომ გაგრძელდეს და არაერთხელ და ეს განსაზღვრული არ არის მაქსიმალური ოდენობა. არის სივრცე, სადაც ეს არის ჩვეულებრივი ოთახი, რომელიც არ არის, ასე ვთქვათ, მოპირკეთებული რაიმე ტიპის რბილი მასალით, დევს ლეიბი, კამერის ხედვის არეალში ხდება საპირფარეშო, ძალიან მძიმე პირობებია და აქ ხდება მოთავსება თითქოს და იმ ზიანის თავიდან საცილებლად, რაც არის საკუთარი თავის დაზიანება ან სხვისი დაზიანება. მაგრამ ხშირ შემთხვევაში რაც ვნახეთ, ეს პირები, ვინც თავსდებიან ამ ადგილებში, კიდევ უფრო მძიმდებათ მათ მდგომარეობა, რეალურად დეესკალაციის ნაცვლად ხდება ესკალაცია და ხშირად თვითდაზიანებას იყენებენ. ნუ აქ ლოგიკას ვერ ვხედავთ. შესაბამისად, ვხედავთ და ხშირად აღიქმება ეს მოთავსება, როგორც სადამსჯელო ღონისძიება და სხვათა შორის ჩვენ ვნახეთ არაერთი შემთხვევა, კონკრეტულ შემთხვევაში ემილია გავიხსენო, როდესაც პირი განმეორებით თითქმის ერთი თვის განმავლობაში გარკვეული ინტერვალებით, მათ შორის რამდენიმე საათიან ინტერვალები, გამოყავდათ 72 საათის ამოწურვისთვანავე იწერებოდა, რომ ამ პირს დასტაბილურდა მისი მდგომარეობა და შესაძლებელია საკანში გადაყვანა ჩვეულებრივი, ხოლო შემდეგ გზაში, პრაქტიკულად გზაში ისევ ხდებოდა ესკალაცია სიტუაციის და ისევ შემოყავდა. ნუ რა თქმა უნდა ეს მიუთითებს ხო გარკვეულ და ასე ამგვარად გრძელდებოდა ერთ თვის განმავლობაში. ეს არაფერია თუ არა სადამსჯელოდა. ჩვენი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით შემდეგნაირია, რომ ასეთ შემთხვევებში, როდესაც ხდება სიტუაციის ესკალაცია, რა თქმა უნდა, ბუნებრივია მძიმე კატეგორიის და სერიოზული პრობლემების, მათ შორის პერსონოლოგიური აშლილობებით, გარკვეული ცევითი აშლილობებით პატიმრები არიან, რა თქმა უნდა, აქ უნდა იმუშაოს მულტიდისციპლინურმა გუნდმა და გამოსავალი მათი იზოლირება, რა თქმა უნდა, არ არის ეს წინააღმდეგება საერთაშორისო სტანდარტებს. მეორე კიდევ ერთი არგუმენტი სადამსჯელო თვალსაზრისით არის დისციპლინური სახელების გამოყენება და აქაც ყოველგვარი უგულებელყოფა ხდება, ანუ ჩართულობის, მონაწილეობის პატიმრის, ფაქტიურად ფორმალურია პროცესი და გვაქვს რეკომენდაცია, რომ ეს პროცესი ყოველთვის ზეპირი მოსმენით განხორციელდეს და შესაბამისი ჩართულობა იყოს უზრუნველყოფილი. და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის სარეაბილიტაციო აქტივობების სიმწირე. ჩვენ გვაქვს რამდენიმე დაწესებულება, სადაც მაგალითად ნომერ 16 დაწესებულება, რომელსაც დაბალი რისკის დაწესებულება არის მეტაკლებად განვითარებული, შეიძლება ვთქვათ, რომ სხვა დაწესებულებთან შედარებით მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, პოზიტიური ძვრები არის ამ დაწესებულებაში, ასევე ქალთა დაწესებულება, არასრულწლოვანთა, მაგრამ სხვა დაწესებულებებში პრაქტიკულად გვაქვს პრობლემა სარეაბილიტაციო აქტივობების და თქვენ წარმოიდგინეთ ციხის მართვა ისეთ პირობებში, როდესაც 23 საათის განმავლობაში პატიმარი არის 4 კედელში გამოკეტილი, ყოველგვარი ღირებული რაიმე საინტერესო აქტივობის გარეშე და წარმოიდგინეთ მხოლოდ ტელევიზორი ან რადიომიმღები, რომელიც ერთადერთი თავშესაქცევი და ხშირად დისციპლინური სახდელის სახით ხდება ამის ჩამორთმევა. ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია ჩვენ უნდა ველოდოთ ესკალაცია სიტუაციის. და ანუ ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს აი სწორედ ამ სადამსჯელო მიდგომებზე, რაც ჩვენი აზრით უნდა გარდაიქმნას. შეიცვალოს. შემდეგ მეორე საკითხი. პენიტენციურ დაწესებულებში არის თუ არა ძალადობისგან უსაფრთხო გარემო? რა თქმა უნდა არ არის, ცალსახად და არის რისკები. ბუნებრივია ჩვენ ვერაზოს ვერ ვიტყვით დარწმუნებით, რომ ძალადობისგან თავისუფალი გარემო არსებობს პენიტენციურ სისტემაში, და ამისთვისაც არსებობს პრევენცია ეროვნული მექანიზმი, მუდმივად ვიკულიოთ ეს საკითხი. თუმცა აი რა განაპირობებს ჩვენი აზრით სწორედ ამ უსაფრთხო გარემოს არ არსებობს. პირველი დაუსჯელობა, ამაზე იყო საუბარი. 2012 წლის შემდგომ პერიოდში არაერთი რეკომენდაციით მიმართა სახალხო დამცველმა პენიტენციური სისტემის თანამშრომლების მიერ არასთან მოპყრობის საკითხებთან დაკავშირებით გამოძიების დაწყების კუთხით
თუმცა შედეგები არ გვაქვს. ეს უკვე თავისთავად ის მოცემულობა, რომ შესაძლებელია დღეს არსებობს ამ მინისტროში თქვათ ნება იმისა, რომ არ განმეორდა არის კაცრი კონტროლი ამ მიმართულებით, მაგრამ ეს არ არის ის, რაც არის შემაკავებელი ფაქტორი. ვერ იქნება შემაკავებელი ფაქტორი, იქნება მხოლოდ დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი გამოძიება ამ კუთხით. რა თქმა უნდა, შეიძლება პიროვნებები შეიცვალონ, სტრუქტურული რეფორმები განხორციელდეს და მივიღოთ სხვა სტრუქტურიდან გამომდინარე ჩვენ ამას რისკ ფაქტორად მივიჩნევთ, ერთ-ერთ თავად რისკ ფაქტორად. შემდეგი რისკ ფაქტორი არის ციხის კრიმინალური სუბკულტურის გავლენა. რა თქმა უნდა, ციხის კრიმინალური სუბკულტურის არსი თავისთავად არის რეპრესიული. ეს არ არის რაღაც კეთილშობილი წესების და რაღაცა კატეგორია რაღაც კრებული, რომელიც რაღაცნაირად აჯანსაღებს გარემოს, არა, ეს არის ის თუ აი მარტივად რო ვთქვა, ყოველი კომუნიკაცია პატიმრებს შორის არის დაძაბულობის წყარო ხშირ შემთხვევაში და ეს არის გარკვეული სტრესი. ერთი სიტყვაც რომ შეგეშალოთ, ამის გამო თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ იმ ნაწილში, რომელსაც ეძახიან, არ მინდა სახელი გავიმეორო, მაგრამ მოდი ვთქვათ გადაკეტილი, ესე ვთქვათ, გადაკეტილი პატიმრების გვერდით აღმოჩნდეთ, რომელიც მიიჩნევიან, რომ თქოს ასოცირებულები არიან LGBT თემთან და რაღაცა ეს დისკრიმინაციის სტიგმა არსებობს, თუნდაც ხელის ჩამორთმევაც კი და ყოველგვარი კომუნიკაცია უკვე სერიოზული პრობლემაა იმ პატიმრისთვის, რომელიც ამას განახორციელებს და ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ამდენიმე დღის წინ ძალიან საინტერესო კონფერენცია ჰქონდა, ძალიან დეტალურად ვისაუბრეთ ამ გამოწვევის შესახებ. ეს არის ძალიან სერიოზული მოვლენა. აქ ამას მოსდევს, რა თქმა უნდა, გარკვეული იერარქია, ამას მოსდევს შემდეგ უკანონო თამაშები, გარკვეული თანხის შეგროვება და ასე სხვა, ანუ ეს არ არის ციხის მართვის ის მოდელი, რომელიც დაწესებულებას ქმნის უსაფრთხოს. თუმცა ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს პრობლემა თავისი არსით ეხლა არ აღმოცენებულა, ეს მოდის საბჭოთა ეპოქიდან და გარდა ამისა ბევრი ქვეყნისთვის არის დამახასიათებელი მსგავსი სუბკულტურების არსებობა თავის არაფორმალური მმართველობის, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია თუ რა განაპირობებს ამას და როგორ შეიძლება შევცვალოთ ეს მდგომარეობა. ხო, ამასთან დაკავშირებით ყველა პრინციპში ყველა რეკომენდაცია, რაც პრევენციის ეროვნული მექანიზმს აქვს ამ მიმართულებით სახალხო დამცველს, ეს არის სწორედ ამ გავლენის შემცირებისკენ, მაგრამ კონცეპტუალურად რო შევხედოთ, თავარია რომ აღიაროთ ეს პრობლემა პირველ რიგში, რომ არსებობს და აქ არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს მოცემულობას თვალი უნდა გაუსწორო და მეორე სტრატეგიის შემუშავება, ანუ კონკრეტული სტრატეგიის თუ როგორ ნაბიჯ-ნაბიჯ, როგორ ვახდენთ ამ გავლენის შემცირებას. და რა თქმა უნდა, მეთვალყურეობის ნაკლებობა არის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც განაპირობებს. მაგალითად, ეს პრობლემა არის განსაკუთრებით მწვავე ეგრეთ წოდებულ ზონებში, ანუ ნახევრადღე ტიპის დაწესებულებებში. თქვენ წარმოვიდგინეთ სივრცე ძალიან დიდი, სადაც დაახლოებით 2000 მსჯავრდებულია და შეზღუდული რაოდენობა თანამშრომლების, აქ როგორ შეიძლება მართოთ ეს დაწესებულება? პირველ რიგში ეს არის პრობლემა. დიდი დაწესებულებები და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ მცირე დაწესებულების გარდაქმნა. ამ მიმართულებით ჩვენი ხედვა ასეთია რომ მოხდეს რაღაცნაირად შეფასება იმ გვესმის რომ დღეს უცებ ახალი თანამედროვე ციხეები ვერ აშენდება პენიტენციური დაწესებულებები. პრინციპში არც ვართ მომხრე რომ პენიტენციური დაწესებულებების მშენებლობა მოხდეს და ყველაზე დიდი გამოსავალი ამ შემთხვევაში არის რა თქმა უნდა სწორი მექანიზმის შექმნა, იგი პირობით ვადამდე ყველაზე ადრე გათავისუფლებს, მაგრამ ამისთვის უნდა შევქმნათ რეაბილიტაციის კომპონენტი პირდაპირ მასში ამ მექანიზმთან. ეს ყველაფერი ამის გარეშე, ну რა თქმა უნდა მივიღებთ იმას, რომ პატიმრების რაოდენობა შეიძლება გაიზარდოს. ანუ ციხის აშენება არ არის გამოსავალი. ეს უნდა ვახსენოთ, რომ 2012 წლამდე 24000 პატიმარი ყავდა, დღეს 10000 პატიმარია მთლიანობაში დაახლოებით. რა თქმა უნდა, ჩვენ ვამბობთ, რომ შეიძლება შეფასდეს ის არსებული ინფრასტრუქტურა და ვიფიქროთ თუნდაც რაღაც გარკვეულ სექტორებად გადანაწილება, რაღაც რა, ანუ არსებული ვითარების, თუმცა საფიქრალია ამ საკითხზე, რა თქმა უნდა, რეცეპტი არ გვაქვს. შემდეგი დღის აქტივობების ნაკლებობა, ისევ და ისევ მივადექით, თუ ადამიანს არ აქვს რაიმე საზრის, ყოველგვარ საზრის არის ყოფითი ყოველდღიური, ესე ვთქვათ, რაღაც გარკვეული ინტერაქცია და რა არის რეალურად რჩება ერთადერთი. რჩება ისევ ეს არაფორმალური წესები და ისევ ეს სუბკულტურა, რომელიც ასეთ შემთხვევაში კიდევ უფრო იფურჩქნება. შემდეგი რაც არის პერსონალის სამუშაო პირობები, აქაც გიორგი ისაუბრა ძალიან კარგად პოლიციის შემთხვევაში, აქაც იგივე მდგომარეობა. აქ შეიძლება ითქვას, რომ კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობა გვაქვს, ვინაიდან წარმოვიდგინეთ, ანუ ფაქტიურად პენიტენციური სისტემის თანამშრომელი, რომელიც იმყოფება დაწესებულებაში, ისიც მასაც ასე ვთქვათ, თავისუფლება შეზღუდული, გარესამყაროსგან კონტაქტი შეწყვეტილი, ძიმე ვითარება, ამდენი პატიმრის ეს ყველაფერი და ანუ აქ პლუს კიდე ანაზღაურების საკითხი, რაღაც დაზღვევის საკითხები, მე სამეცნიერო პერსონალს ეხება ეს. რა თქმა უნდა, ეს ქმნის არაჯანსაღ გარემოს და რა თქმა უნდა რისკებს, რომ ეს ძიმე ფსიქოემოციური მდგომარეობა, რომელიც
ამ პერსონალს აქვს, თანამშრომელს აქვს. შემდეგ უკვე სამწუხაროდ ამან თავი იჩინოს, როგორც ეს გახდეს ძალადობის მაპროვოცირებელი პატიმრების მიმართ. აი ნახეთ, ერთ-ერთი საკითხი, რადგან აი მნიშვნელოვანია რომ დავფიქრდეთ, პატიმრობის პირობების გავლენა ჯანმრთელობის თვითშეფასებაზე. ჩვენ დავინახეთ, რომ რაც უფრო შედარებით უკეთეს პირობებში არიან მოთავსებული პატიმრები, ანუ ისინი თვლიან, რომ მათი თქო საკანში შედარებით ნორმალური მდგომარეობა, მათი თვითშეფასება, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, არის უფრო მაღალი და ეს სწორედ ხა ყველა მონაცემს ვერ მოასწრებ ფიზიკურად, აჩვენებს სწორედ ცხრილია, ის დასტურია. შემდეგ ძალიან კაფეო კავშირია და გამოხატული კავშირი სუფთა ჰაერზე ყოფნის ხანგრძლივობასა და პატიმრის ჯანმრთელობის თვითშეფასებას შორის. ის პატიმრები, რომელიც უფრო დიდხანს იმყოფებიან სუფთა ჰაერზე, ნაკლებად ჩივიან ჯანმრთელობის პრობლემებზე. შესაბამისად, გამოსავალი ნამდვილად არ არის დახურული ტიპის დაწესებულებების შექმნა, შეიძლება ვიღაცას გაუშვდეს ეს იდეა, რომ სუბკულტურის ასე ვთქვათ, შესაბოჭად ეს შეიძლება იყოს გამოსავალი, მაგრამ ეს ჩვენი მხრიდან ვერ იქნება მოწონებული. სწორედ და აქ მტკიცებულებაც არის, რომ ეს არ მოგცემს მდგრად შედეგს და მივიღებთ ისევ ჯანმრთელობის პრობლემებს, რაც ისევ დანახარჯებთან იქნება დაკავშირებული. ავტოაგრესიის შემთხვევები, ანუ თვითდაზიანებების შემთხვევები, სუიციდის მცდელობები, აქაც ძალიან გამოხატული კავშირი არსებობს ტიპებს შორის. ნახევრად ღიაში ნაკლებად არის, დახურულში მეტად. თუმცა აქ ერთი ძალიან საინტერესო ფაქტორია, რომ ამ პირებს, ვინც თვით თავს იზიანებს, ან ვისაც უცდიათ სუიციდი, მათ დაპატიმრებამდეც უცდიათ. ანუ ჩვენ აქ საკმაოდ ამ კვლევაში არის მნიშვნელოვანი სოციალურ-დემოგრაფიული კომპონენტები, რომელიც აჩვენებს, რომ ეს პირები გარკვეული ტვირთით ხვდებიან დაწესებულებაში. რა თქმა უნდა, ეს ტვირთია სისტემისთვის, ძიმეა, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ სარეაბილიტაციო აქტივობები სწორედ კონკრეტულად ფოკუსირებული ამ ნივთიერებას, დამოკიდებულებას და ასე შემდეგ, მნიშვნელოვანი ეგრეთ ცევით აშლილობებს და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, ეს არის მოცემულობა, რაც დაგვანახა კვლევა. და ასევე შევაფასეთ პატიმრების საჭიროებები, ანუ უბრალოდ ჩვენ ინტეგრირება მოახდინეთ, კითხვა არის, სკრინინგის კითხვა არის ფსიქიკური ჯანმრთელობის და აღმოჩნდა, რომ საკმაოდ მაღალი არის პრევალენტობა, ანუ ის მონაცემები, რასაც საჯელასულების და პრობაციის სამინისტრო გვაძლევს, მისგან განსხვავებულია მდგომარეობა და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან სენსიტიური და მგრძნობიარე სკრინინგის ინსტრუმენტი. ეს არ ნიშნავს, რომ დიაგნოსტირებულია პირი, აქ საუბარი არის რეფერალზე ფსიქიატრთან, მაგრამ გვაჩვენებს, რომ და საერთოდ ზოგადად აღიარებულია, რომ საკმაოდ მაღალი არის ხოლმე ეს ზოგადად ფსიქიკური პრობლემები პენიტენციურ სისტემაში. და ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი არის აბიჯების გადადგმა, რა თქმა უნდა, ესეთ პროგრამების შემუშავება, რაც გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ის პირები, რომლებიც ფსიქიატრიულ დახმარებას საჭიროებენ სტაციონარულ ისინი უნდა გადაიყვანონ შესაბამის პირობებში, მაგრამ ასევე გარკვეული ამბულატორიული სერვისები ეს არ უნდა შემოიფარგლოს ფსიქიატრის კონსულტაციით და გარკვეული მედიკამენტების მიცემით, აქ უნდა იყოს მუშაობა ისევ და გარკვეული სერვისები, რომელიც თემში მართალია ძალიან მწირად, მაგრამ ინერგება, გარკვეული ეს კომპონენტები უნდა შემოვიტანოთ პენიტენციურ სისტემაშიც, ამ მიკროსოციუმში. ანუ ჩვენ რომ შევაჯამოთ, ეს არის მცირე დაწესებულებება და გარდაქმნის იდეა, ყველა ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ და განსაკუთრებული ფოკუსია წლევანდელი ჩვენი ანგარიშის და დაბალანსებული ინფრასტრუქტურის შექმნა. ინფრასტრუქტურა რას გვაჩვენებს დახურული დაწესებულებაში? ეს არის სივრცე, რომელიც არის დათმობილი ძირითადად საკნებისთვის და სივრცე, ვთქვათ, შეიძლება იყოს ექიმისთვის, ისიც ძალიან პატარა სივრცე, ხშირად ექიმებიც სწუხან ხოლმე იმის გამო თუ რა პირობებში უწევთ მათ მოსახურების გაწევა. ძალიან სერიოზული პრობლემები ამ კუთხით. ვფიქრობთ, რომ რაღაცნაირად შესაძლებელია რა გარკვეული სივრცეების გამოთავისუფლება და გარკვეული სივრცეების შექმნა დასვენებისთვის და რეკრეაციისთვის. თუნდაც მინიმალურ დონეზე ამაზე ვიფიქროთ. იმიტომ რომ ამას ექნება უფრო ხანგრძლივი შედეგი, ეს შეამცირებს დანახარჯებს შემდეგ ჯანმრთელობის მკურნალობაზე პატიმრების. ანუ სტრატეგიაზე გესაუბრეთ, რომ მნიშვნელოვანია კომპონენტის რეაბილიტაციის კომპონენტის გაძლიერება. ხო, აქ კვლევას ჩვენ უბრალოდ მონაცემი არ მაქვს მოტანილი, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენს დავინახეთ, რომ ზაობა პატიმრებში, რომ ჩაერთონ ამ სარეაბილიტაციო აქტივობებში არ არის ძალიან მაღალი. თუმცა აქ ერთი განსხვავებაა, ნახევრად ღიასგან განსხვავებით, დახურული ტიპის დაწესებულებაში მოთავსებული პატიმრები უფრო მეტად გამოთქვამენ ზაობა სარეაბილიტაციო აქტივობებში მონაწილეობის. ეს мотиваციის შექმნაზე ესეც ამოცანაა. და ამ ამოცანაზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენი ხედვა რომ ეს ძალიან კონკრეტული პირდაპირ ბენეფიტის მომცემი უნდა იყოს, ეს წახალისების ფორმები უნდა იქნას გამოყენებული. ეს კარგად უნდა მიებას და არა ისე ფორმალურად და შაბლონურად, როგორც ხდება დახასიათების მომზადება პირობით ადამიანთა გათავისუფლებისთვის, არამედ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ინდივიდუალურ შეფასებას, საჭიროების და მართვას, ყოველ შემთხვევაში რეაბილიტაციას უკავშირდება, რომელიც ჩანასახებიც არის, მაგრამ ამაზე უბრალოდ არ გავჩერდები, იმიტომ რომ ეს ჩანასახის დონეზეა და რა თქმა უნდა ჯერჯერობით ვერ ხორციელდება სათანადოდ.
კონტაქტ გარესამყაროსთან კონტაქტის ხელშეწყობაა ძალიან მნიშვნელოვანი და ამ კუთხით მთელი რიგი საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება, რომ ერთი მხრივ გათანაბდეს ის უთანასწორობა, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, დაწესებულების ტიპების მიხედვით და არ იყოს ესეთი რაღაცნაირად მიდგომა იმის გამო, რომ პირი უბრალოდ იქნა მიჩნეული განსაკუთრებული რისკის მაღალი შაშრობის რისკის პატიმრად, არ უნდა ნიშნავდეს ავტომატურად მისთვის ნაკლები ოდენობის კონტაქტს ოჯახის წევრებთან განსაკუთრებით, იმიტომ რომ ეს უკვე ეფექტს გვაძლევს და იმ შემთხვევაში თუ აბას გავაძლიერებთ, შეიძლება ეს პოზიტიურად აისახოს მის ქცევას. და რა თქმა უნდა, პერსონალის სწავლება და სამუშაო პირობების გაუმჯობესება. ეს ძირითადად რაც შეეხება პენიტენციურ სისტემას, დროს ჩამოვრჩებით კი არა და რაღაცნაირად, მაგრამ შევეცდები რომ სწრაფად გავიარო ფსიქიატრიული დაწესებულებები. ძალიან მძიმე თემაა. შემოგთავაზებთ ფოტოებს მძიმე პირობების შესახებ, რომელიც არსებობს ამ დაწესებულებებში. ეს არის ყოველგვარი, ეს არის ის რეალობა, რაც ჩვენ ვნახეთ, პირდაპირ გადაღებული. არ გვაქვს პრეტენზია, რომ ჩვენ ფოტოგრაფიის ან რაღაც ნიმუში იყოს, ესე ვთქვათ, პირდაპირ გაჩვენებთ. ეს არის სურამის ფსიქიატრიული დაწესებულება, რომელზეც ქალბატონმა ნინომ, სახალხო დამცველმა ისაუბრა, რომელიც მან პირადად ნახა და პირდაპირ შოკირებული იყო. ეს არის ის შენობა, სადაც იმყოფებიან პაციენტები და გარე პერიმეტრია, უკანა მხარე შენობის. ეს არის ის თერაპიული გარემო, რაზეც წყალებში ვსაუბრობდით. ანუ ხედავთ ხო, რაღაც გარკვეული მცდელობაა, რომ გაალამაზონ და ფერებში წარმოადგინონ ეს, მაგრამ აქ მე მერწმუნეთ, ეს არის საშინელება, რასაც ახლა თქვენ გაჩვენებთ. ამას აკლია ასევე ის შეგრძნება იმ მძიმე ჰაერის და იმ მძიმე მდგომარეობის, რაც იქ არის და აურის, რაც იქ ტრიალებს. ეს არის ყოველად დაუშვებელი ასეთ პირობებში ადამიანის მოთავსება. ეს არის აპირფარეშო, ხედავთ. ჩვენ ვსაუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა, მათ შორის ფიზიკური შესაძლებლობის მქონე პირთა გარკვეულწილად ინფრასტრუქტურის მოწყობაზე, ადაპტირების უნივერსალურ დიზაინზე და ასე შემდეგ და ჩვენ ვხედავთ აგერ თუ როგორ არის მოწყობილი ეს საპირფარეშო ბოდიში ამ ძალიან ასე ვთქვათ ცუდი იმ ფოტოსთვის, მაგრამ სკამს ხედავთ ალბათ იქ, სკამი რომელიც ალბათ გამოიყენება იმ პირებისთვის, ვისაც პრობლემებია გადაადგილებასთან დაკავშირებით. ეს ყოველად დამამცირებელი ეს პირობები. ან ხედავთ თუ როგორ აშრობენ ტანსაცმელს. ეს არის უკვე საკანი. ყოველგვარი პრივატულობა, ანუ აქ რასპირაციულ წესია საუბარი, ძალიან ცუდი მდგომარეობა, ძალიან ცუდ მდგომარეობაშია თვითონ თეთრეულს თუ დავარქმევთ. ეს არის, ეს ასეთ მდგომარეობაში არიან პაციენტები. გახვეული საბანში. ამისთვის ეს არის საზოგადოება, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც არიან გარიყული საზოგადოებისგან. ეს უმძიმესი ადრებია და ხშირად ფიზიკური და ქიმიური შეზღუდვის წყალობით არიან ხოლმე ესე დამაგრებულები. აქ ჩვენ ფიზიკურ შეზღუდვას ვერ ვხედავთ, მაგრამ მედიკამენტების ზემოქმედების შემდეგ ადამიანი სწორედ რომ ესეთ მდგომარეობაში იმყოფება შემდეგ საათების განმავლობაში. ეს შედარებით უკეთესი პირობებია, ეს არის სენაკის სარაიონთაშორისო კლინიკა, რომელიც სხვათაშორის იყო ძალიან ცუდ პირობებში იყვნენ პაციენტები, შეიცვალეს შენობა და გადავიდნენ თუ არ ვთქვი შშმ ბავშვთა დაწესებულება იყო, რომელიც თავისუფალი იყო და ანუ შედარებით, უბრალოდ დიდი ფანჯრები, ფიზიკურ გარემოს რაც შეეხება, მაგრამ ჩვენ არ უნდა გვავიზდეთ, რომ ვსაუბრობთ სტაციონარზე. და სტაციონარებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, შემუშავებულია ქვეყანაში არსებობს შესაბამისი სალიცენზიო და სადებართო პირობები და იქ გათვალისწინებულია კონკრეტული მოთხოვნები. აქ რა სტაციონარზეა საუბარი, გესმით ალბათ. ეს არის ბათუმის ხელვაჩაურში არის ეს დაბა კახაბერში ფსიქიატრიული დაწესებულება. ეს ხედავთ აქ თქვენ გისოსებს, გარემოს პირობებს, კიდევ ერთხელ გისოსებს. ეს არის ციხის მაგვარი გარემო და სხვათა შორის გითხრათ რომ აქ არიან პაციენტები, რომლებიც ფორმალურად ნებაყოფლობით იმყოფებიან. ფორმალურად ნებაყოფლობით. ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი დათანხმდნენ, რომ იყვნენ ამ დაწესებულებაში და ამ დროს რკინის კარებია ჩარაზული და რამდენიმე კარის გავლა გიწევს, ისე რომ გამოხვიდე ეზოში და მათი ნება დაწესებულების დატოვებასთან დაკავშირებით, ან გარეთ გასვლასთან დაკავშირებით ხშირად უგულებელყოფილია. აი თქვენ ხედავთ შემდეგ ფოტოზე გვერდით კბილის ჯაგრისებს. აი ეს აჩვენებს ინსტიტუციას. აი ყოველგვარი პირადი სივრცე, ანუ ყველა გათანაბრებული, მინიმალურად, ანუ ინდივიდუალიზმი აბსოლუტურად უგულებელყოფილი, პირადი ავტონომია ადამიანის სრულად მე სიმბოლურად უყურებ ამ ფოტოს პირადად.
ეს არის ხონის ფსიქიატრიული დაწესებულება, ეს არის სასამართლო ფსიქიატრიული განყოფილება, ხედავთ ეს არის ციხის მსგავსი, რა თქმა უნდა, აქ გასაგებია რომ გარკვეული უსაფრთხოების მომენტები არსებობს, მაგრამ ხედავთ ასევე ეზოს, რომელიც არის მე მაგალითად ჩემთვის ეს ასოცირდება გალიასთან. და რაღაც ეს ასეთ პირობებში არ შეიძლება რეკრეაციაზე საუბარი. და ზოგადად ღირსების ადამიანის ეს არ არის ადამიანის ღირსებასთან თავსებად. ეს არის თვითონ პალატები უშუალოდ. ნახეთ როგორ არის რა მჭიდროდ არის ჩადგმული, აქ იმაზე საუბარი არ არის თუ რა სტანდარტია დადგენილი, მინიმალური სტანდარტი რომელიც სახელმწიფოში არსებობს სტაციონარის მოწყობასთან დაკავშირებით, აქ პირდაპირ არის მიდგმული და არის ამორტიზებული შენობა. ეს არის იმავე დაწესებულებაში შენებარე კონკრეტული განყოფილება, ოღონდ არ ვიცით ამ განყოფილების ბედი ჯერჯერობით, არ ვიცით აქ ვინ განთავსდება, თუმცა ხედავთ რომ პირობები შედარებით უკეთესია და ახლა ჩვენი ვიზიტის დროს მიმდინარეობდა რემონტი, ხედავთ რომ შედარებით, რა თქმა უნდა, რა შედარებაა, უკეთესი პირობებია. ეს არის ის ნათელი წერტილი, თუმცა ეს არ არის გამოსავალი, ეს უნდა ვთქვათ. ჩვენ ხშირად დილემის წინაშე ვდგავართ. ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ რომ უნდა შეიქმნას პირობები დაწესებულებაში, ხშირად ვაწდებით ამ დილემას, ვქნით დიდ დაწესებულებებს და ვტოვებთ ინსტიტუციას და ვეწინააღმდეგებით ჩვენს მიერ სახელმწიფოს მიერ გაცხადებულ პოლიტიკას დეინსტიტუციონალიზაციას დაკავშირებით, თუ რას ვაკეთებთ. ხო არ ხშირად ეს ლოგიკურად ისმის ეს კითხვა, მაგრამ ვფიქრობთ რომ პირველ რიგში ამ ეტაპზე არის საჭიროება იმისა, რომ ადამიანები არ იმყოფებოდნენ ღირსების შემონახალ პირობებში და მინიმალური საცხოვრებელი პირობები შეიქმნას. სწორედ ეს არის სახალხო დამცველის მოწოდება ამ ეტაპისთვის. ხა რა შეიძლება უშუალოდ პრობლემას აკითხებს. რა თქმა უნდა, ძალადობა და მიუხედავად ამ გარემოსა, უნდა გარემოც რა თქმა უნდა გავლენას ახდენს. ასეთ პირობებში კიდევ დამატებით ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ ხდება ფიზიკური ძალადობა პერსონალის მხრიდან, განსაკუთრებით მომვლელების მხრიდან, სანიტრების მხრიდან. სიტყვიერი შეურაცხყოფა ასევე. დამამცირებელი ერთ დაწესებულებაში ქალ პაციენტს სურამის ერთ პირდაპირ ვიტყვით, ეს არის სურამის ფსიქიატრიული დაწესებულება, ანგარიშის წერია. ქონდა ადგილი დაწესებულების დირექტორის მიერ კონკრეტული პაციენტების ქალ პაციენტებზეა საუბარი, ვთქვათ, ჰიგიენის დაცვის, ვთქვათ, მოსაზრებით, ინტიმური ადგილების ჩვენების მოთხოვნა და რაღაც ესეთ მიმართვები, რაც რა თქმა უნდა დაუშვებელია ყოველად. ეს ძალიან მძიმე რამ არის და ასეთი პირობებია სწორედ ამ დაწესებულებებში. პაციენტთა შორის ძალადობაც ხშირია, რა თქმა უნდა, სათანადო მეთვალყურების გარეშე ხდება კონფლიქტები, კონფლიქტებში ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზრდება ხოლმე. ცუდი მატერიალური პირობები კი ნახეთ, პაციენტის დების უგულებელყოფაზეც გესაუბრეთ. ფიზიკური შეზღუდვა, ქიმიური შეზღუდვა, ამაზეც ესეც ვახსენე და გითხრათ, რომ ეს გარანტიების, სათანადო გარანტიების არასრულობის პირობებში ხდება, რაც კიდევ უფრო მაღალს ხდის რისკს არასთანამოყრობის და ზოგადად ფიზიკური და ქიმიური შეზღუდვა მხოლოდ როგორც საგამონაკლისო შემთხვევა უნდა გამოიყენებოდეს და თუ ჩვენ თანამედროვე მიდგომებს და CRPD-ს შეშინო პირთა უფლებების სახელ კონვენციას ავიღებ და კომიტეტის განმარტების მოსაზრებებს და მოწოდებებს ის რაც ტრენდი არის დღეს, საერთოდ არ უნდა გამოიყენებოდეს ასეთი ტიპის ღონისძიებები და ამგვარი ნების უგულებელყოფა პაციენტის არ უნდა ხდებოდეს, ანუ ამოსავალი წერტილი უნდა იყოს პირის ავტონომია. სომატური დაავადებების, ბიოფსიქოსოციალური მიდგომა, რა თქმა უნდა, თანამედროვე ფსიქიატრიული დახმარება, ფსიქიკური ჯანმრთელობა დგას ამ მოდელზე, ბიოფსიქოსოციალურზე. ჩვენ გვაქვს ძირითადად ბიოც რამდენად განვითარებული, ანუ მედიკამენტური და ეს დაიყვანება მედიკამენტური მკურნალობა. მედიკამენტური მკურნალობა გვაქვს ძირითადად. ფსიქოსოციალური მიდგომა, იმ დაწესებულებაში, რომელზეც გესაუბრები, ძალიან დაბალ განვითარებული ან საერთოდ არ არსებობს. სომატური დაავადებები, ამ მძიმე პირობებში მყოფი პირები, პაციენტები საერთოდ რა თქმა უნდა, იგივე მათი ჯანმრთელობის, მათი ფსიქიკური ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე, მედიკამენტის მიღებიდან გამომდინარე, მათ უვითარდებათ ჯანმრთელობის პრობლემები, სომატური ჯანმრთელობის პრობლემები და ხშირად ხელმიუწვდომელია ის სერვისები, რომელიც მათ სჭირდებათ და აქ მოთხოვნაა, რომ სახელმწიფოს ხარჯზე იქნას უზრუნველყოფილი სომატური ჯანმრთელობის და აქ რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია ვახსენოთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და შემდეგ, მაგრამ აქ პრობლემა არის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებითაც შემთხვევაში რეფერირებასთან დაკავშირებით არის გარკვეული პრობლემები. პერსონალის არასაკმარისი რაოდენობა, დაბალი კვალიფიკაცია, მძიმე სამუშაო პირობები, ხშირად ჩვენ გვისაუბრია ამ თემას და ვამბობთ და ვაღიარებთ, რომ პრინციპში ქვეყანაში პროფესიონალების ნაკლებობა ზოგადად ამ სფეროში ფსიქიკური ჯანმრთელობის დარგში, თუმცა გარკვეული პოლიტიკა უნდა იქნას შემუშავებული, ώστε მოვიზიდოთ კადრები იგივე არსებობს უმაღლეს სასწავლებლებში ხო ამ მიმართულებით სამის ფაკულტეტები და გარკვეულწილად გარკვეული სტრატეგია დაისახოს თუ როგორ მოვიზიდოთ კვალიფიციური კადრები.
ხანგრძლივი ინსტიტუციონალიზაციის პრობლემა არის სერიოზული პრობლემა, რომელიც მაგალითად წლების განმავლობაში გაუსვლელად ცხოვრობენ ამ გარემოში. ეს ინსტიტუცია იმდენად დიდ დახს ასე ვთქვათ, ადებს ამ ადამიანებს, ისინი ჩვენ დავარქვით ამას დასწავლული უსუსურობა არის თარგმანში როგორ იქნება, მაგრამ ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც ის მინიმალური უნარჩვევები, რომელიც პირს გააჩნია ინსტიტუციონალიზებამდე, ამას ინსტიტუციაში კარგავს. ეს არის სერიოზული პრობლემა და რაც სერიოზული პრობლემა ეს არის ოჯახის მხარდაჭერა და საზოგადოების მხარდაჭერა, სტიგმა, რომელიც არსებობს და აქ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ოჯახის მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია და ერთ-ერთი მთავარი აქცენტი რაც არის ჩადებული იმ ინსტიტუციური მოდელიდან, როცა ჩვენ ძალიან დიდ თანხას ვხარჯავთ, გარკვეულ თანხას, არ არის დიდი თანხა, ფინანსები უნდა გაიზარდოს, მაგრამ ვხარჯავთ გარკვეულ თანხას, რომელიც შეიძლება მიიმართოს, თქვათ, ოჯახის მხარდაჭერისკენ, ოღონდ რა თქმა უნდა, ამ სისტემას კონტროლი ჭირდება სათანადო და გარკვეულწილად ინსტიტუციების განტვირთვა მოხდეს, შემცირება პაციენტების რაოდენობის და რა თქმა უნდა, ამის კვალდაკვალ უნდა განვითარდეს სათემო სერვისები, ამას ვერსად ვერ წაუვალთ. და რაც ასევე მნიშვნელოვანია, ფსიქიატრიულ დაწესებულებებში სახელმწიფო და საზოგადოებრივი კონტროლის ნაკლებობა არსებობს. სახელმწიფო კონტროლი უნდა გაძლიერდეს სექტორის შიგნით და ასევე უნდა გაძლიერდეს საზოგადოების კონტროლი და რამდენად ჩვენ ვიცით, რამდენიმე ორგანიზაციას პრობლემები შეექმნა უბრალოდ იურიდიული დახმარების გაწევის თვალსაზრისით არ დაუშვეს კონკრეტულ დაწესებულებებში და კონტროლის მექანიზმი უნდა გაძლიერდეს ამ მიმართულებით. ხო, რა თქმა უნდა, დაფინანსების და მნიშვნელოვანი იქნება, მაგრამ მნიშვნელოვანი იქნება ასევე გადანაწილება სწორად იმ თანხების, რაც იქნება გამოყოფილი. ჩვენ მქონდა 5 მილიონიანის და 2016 წელთან შედარებით 2017 წელს აუცილებლად უნდა აღინიშნოს როგორც დადებითი მოვლენა, მაგრამ მთავარია გადანაწილება სწორად. მაშინ, როდესაც სხვა კომპონენტებზე გახარჯული ფული თანხების ოდენობა გაიზარდა, პრაქტიკულად არ გაზრდილა, მხოლოდ 2 ლარით შეიცვალა, მაგალითად თავშესაფრის კომპონენტი არა და ამ დაწესებულებებში არიან პაციენტები, რომლებიც ხანგრძლივ მოვლას საჭიროებენ და ხაჭიროებენ აი დაცულ საცხოვრისებს, გარკვეულ სახლების მოწყობას, ეს თემთან ინტეგრირებული, თემში დაფუძნებული უნდა იყოს და არა ისე, როგორც გვაქვს ჩვენ ხონის ფსიქიატრიულ დაწესებულებაში, ეს არის ერთადერთი თავშესაფარი ქვეყანაში 100 პაციენტზე გათვლილი, სადაც რიგებია ხოლმე ჩარიცხვაზე და რომელიც არის ინსტიტუციის შიგნით, აი ამ ღობის შიგნით. შემიძლია ვთქვა, ეს ყოლა დაუშვებელია. ხო, ფაქტიურად ეს არის რაც თქმაც მინდოდა მე ფსიქიატრიული დაწესებულების კუთხით და ეხლა უბრალოდ ძალიან მოკლედ გეტყვით ბავშვთა უფლებების მდგომარეობაზე რამდენიმე სიტყვას. ეს მონიტორინგი, ვახსენოთ და აუცილებლად თქვა ფსიქიატრიულ დაწესებულებთან დაკავშირებით ერთობლივად განახორციელებს შიშნო პირთა უფლებების დაცვის დეპარტამენტთან ერთად სახალხო დამცველის აპარატის სტრუქტურული ერთეულია ეს. ასევე ჩვენ შემდეგ ანგარიში რომელიც უნდა წარმოგიდგინოთ ბავშვის უფლებების ცენტრთან ერთად მომზადდა. მცირე საოჯახო ტიპის სახლები. ეს სახლები, რა თქმა უნდა, თავის ძროზე დეინსტიტუციონალიზაციის ნაწილი მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, პროგრესი იყო და ჩვენ გვინდა რომ ნახოთ, რომ ეს მდგომარეობა, იქ არსებული ვითარება არ შეცვლა და არ კეთილსაიმედო მდგომარეობა. თუმცა ამ სახლებში არის გამოწვევები და უნდა გითხრათ, რომ ძალადობისგან დაცვა კვლავ გამოწვევაა ამ დაწესებულებებში. ძალადობის მხრივ ბავშვთა რეაბილიტაცია არის ესეთი საკითხი. ბულინგის პრევენცია, რაც ზოგადად ქვეყანაში არის სერიოზული გამოწვევა. ფსიქოლოგიური და ფსიქიკური პრობლემების დროული შეცნობა, მულტიდისციპლინური მუშაობა, ესეც ასე ვთქვათ, რთული ქცევის მართვაც ხშირად ეს პრობლემა არის და შესაბამისად კვალიფიკაცია არ გააჩნიათ აღმზრდელებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ხაზგასმულია ანგარიში. სათანადო ემოციური და სოციალური განვითარება, განათლების უფლების სრულად უზრუნველყოფა და დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის მომზადება ესენ გამოწვევას წარმოადგენს. აქ ეს ასევე გეოგრაფიული მომენტიც უნდა გავითვალისწინოთ, არის არეალები, რომელიც ანუ ეს ქმნის დამატებით ბარიერებს სერვისების ხელმისაწვდომობის კუთხით. და ბავშვების დაბალი ინფორმირებულობა მათი უფლებების შესახებ არის ასევე ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. და ცალკე ბოლოს ჩემი მოხსენების მინდა ვისაუბრო რელიგიური კონფესიების დაქვემდებარებაში არსებულ ბავშვთა სახლებზე. ეს არის ის სფერო და მიმართულება, რომელიც იყო დაკეტილი წლების განმავლობაში. ეს არის სფერო, რომელიც სახელმწიფო კონტროლს მიღმა იყო. მათ შორის პრევენციის ეროვნული მექანიზმის ვერ ახერხებდა ამ დაწესებულებების სათანადო და დღესაც ამ კუთხით ჩვენ ზუსტად დაზუსტებით არ ვიცით რამდენი ასეთი სახლია შეიძლება ითქვას. ეს არის ის მიმართულება, რომელიც თუ არ ვცდები 2015-2016 წელს გაიგო ეს კარები პირველად და პირველად მომზადდა მაშინ ანგარიში. რა თქმა უნდა, ეს იყო რთული პროცესი.
და ეს იყო დილემა და სერიოზული დილემის წინაშე გავართ. გასაგებია რომ ადამიანის უფლებების სტანდარტების ცოდნაზე, რა თქმა უნდა, ცოდნის კუთხით პრეტენზიები გაგვაჩნია, მაგრამ ვიყავით დილემის წინაშე. სად შეიძლება ეს ბავშვები წავიდნენ, რა შეიძლება მოვიფიქროთ მოკლევადიან პერსპექტივაში და ისე რომ გრძელვადიან პერსპექტივაში არ დავაზიანოთ ის გაცხადებული პოლიტიკა დეინსტიტუციონალიზაციასთან დაკავშირებით. ну ერთი რაც იყო და რაც მოსავალი იყო სახელმწიფო კონტროლი აუცილებლად უნდა ასე თქვა დამყარებული იყო ამ დაწესებულ და გარკვეულწილად სახელმწიფო შესულიყო და გარკვეული პირობები სანებართო რაღაც გარკვეული მინიმალურ დონეზე და ჩვენ გვაქვს პრობლემა ბავშვების ზრუნვის სახელმწიფო სტანდარტების იმპლემენტაციის კუთხით გვაქვს ერთი მხრივ ეს სტანდარტები მცირე საოჯახო ტიპის ბავშვთა სახლებში მაგრამ ეს ინსტიტუციები აბსოლუტურად ცალკე ყოველგვარი ასე თქვა კონტროლის მიღმა იყვნენ ამ ცალკე სფერო იყო. ну, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გამოწვევა ინსტიტუციების სიდიდე და ეს ინსტიტუციები უნდა გარდაიქმნას მცირე ინსტიტუციებად, თუ დააკმაყოფილებს ბავშვთა ზრუნვის სახელმწიფო სტანდარტებს, შეიძლება შესაძლებელია ვიფიქროთ სწორედ ამ გარკვეულ ამ ლიცენზირებაზე და მათ საქმიანობაზე კანონის შესაბამისად. ამ დაწესებულებებში არის როგორც თვითონ გაჩვენებთ რელიგიური კონფესიების დაქვემდებარებაში არსებობებში, ანუ პრობლემა არის რელიგიური ინდოქტრინაცია რა. რეალურად ბავშვები ამისთვისაც მიყავთ ხშირად ეს არის რაღაც სასწავლო დაწესებულებები, ბორდინგ სკულების ასეც ახიან, მაგრამ რეალურად აქ დიდი დრო დათმობილია უშუალოდ რელიგიის სწავლებას, რელიგიურ რიტუალებს. ძალიან მცირე დრო რჩება ბავშვებს სხვა ფსიქოემოციური სხვა კუთხით განვითარებისთვის, ეს ძალიან სერიოზული გამოწვევა და მეტიც აი დასჯის ფორმების მაგალითად მეტანიების სახით და რელიგიურ რიტუალებში მონაწილეობის აკრძალვა ასეთ რაღაცების შეიმჩნევა. ანუ ეს რა თქმა უნდა ბავშვის საუკეთესო ინტერესებში არ არის და ამ კუთხით სერიოზულად არის სამუშაო. მე დიდ მადლობას მოგახსენებთ და ბოდის გიხდით რომ გადავაცილე დროს.